პირველი ეთერი მინდა დავიწყო ოლიმპიადაზე შევწოდა სტუმრის მოწვევით, თუმცა თქვენთვის შეიძლება იყოს კარგად ცნობილი სამოქალაქო აქტივისტია, ღირსეული საქართველოს მოქალაქეა ირაკლი მილაძე და დღეს დღევანდელ ეთერში მე მინდა შევეხო ძალიან მძიმე თემა საქართველოში, იმიტომ ჩვენი მოქალაქეების ბედი ამ ხელისუფლების ხელში იმგენში და ცხო დამძიმებული იყო, მაგრამ ესენი ახალ ახალ მანქანებს იგონებენ თუ როგორ გააუბედურონ ქვეყნის მოქალაქეები და როგორ გაახორონ საკუთარი ჯიბეები და ამისთვის იცით რა, ევროპისკენ მიისწრაფიან რო კითხოთ და სინამდვილეში ისეთ რაღაცას ჩადიან და აკეთებენ არც ერთი ევროპული სახელმწიფოს ბნელ იდეაშიც და ბნელ აზრშიც ესეთი დანაშაული არ იქნება მაგალითად მისაღები და ცხადი. გამარჯობა ირაკლი, მოგესალმები. შემომიერთე თუ შეგიძლია აი მიგიღებ აი აქ გაუმარჯოს. ო აი აქა ჩემი. სულ რამოდენიმე წამი მინდა რომ დავადასტურო შენი მიიღება. კი ბატონო. აი მე მგონი მიიღე იქაც. გესმო უბრალოდ ხომ ვიდეოს ჩავრთავ იქაც და ხო. მოკლედ ირაკლი რა მინდა იცი რო დავიწყოთ რაზე მინდა ლაპარაკი. ანუ შენ დღევანდელი თემით ჩვენ გავდივართ ეთერში და გავდივართ კონკრეტულად გვინდა ამ თემაზე ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ როგორც ჩემთვის ცნობილი გახდა, საქართველოს ხელისუფლებამ ხელი გაუხსნა უცხოეთის მოქალაქეებს საქართველოში დაჩაგრონ საქართველოს მოქალაქეები. ეს ახლა ახალი ამბავი არ არის რა, მოგხსენება, ყველამ კარგად იცის, რომ სამშობლოს ყიდიან ესენი, როგორც გაუხარდებათ, სადაც გაუხარდებათ, გინდა თავისი ციაღისეული, გინდა თავისი ისტორიით, გინდა თავისი სიმდიდრით. მაგრამ ის კონკრეტული შემთხვევა, რაზეც მინდა დღეს შენთან ერთად ვილაპარაკო, შეიძლება ბევრისთვის მაინდამაინც თად ნაცნობი არ არის ის შავი ბიზნესის დეტალები და ეს არის კონკრეტულად საქართველოში კანონთან შეუსაბამო ადამიანების არსებობა და კონკურენტუნარიანი გარემოს შექმნა დასაქმებულ სექტორში ადამიანებისთვის, რომ იქნება იმათმა დაანებონ თავი საქმეს, მოწყდნენ ყველანაირ რესურს საქართველოში და წავიდნენ და მათი ადგილი კიდე დაიმკვიდროს იმ ადამიანებმა, ვისთანაც ქართულ ოცნებას გარიგება. როგორ ხდება ეს პრაქტიკაში? აი ძალიან გთხოვრო, თუ შეიძლება გველაპარაკო ამ ყველაფერზე რა. მოკლედ მე პირადად 5 წელია უკვე მიტანის იმაში ვარ, სერვისში, სადაც ხედავ რა მდგომარეობა ქალაქში. ქართველები რამდენად არიან მონდომებულები ამ სფეროში და იწყონ მუშაობა და ასევე უცხოელები. ბოლო 2 წელიწადია რაც უცხოელების დასაქმების ტენდენცია შეინიშნება და რატო ახლა ამას თავიდან ბოლომდე ავხსნი. ზუსტად 2 წლის წინ მაბადი არ დატოვა საუბარი. ანუ პირდაპირ რო ვთქვა, უბრალოდ გლოვოს თანამშრომელი ხარ, ხო? ხო, გლოვოში ვმუშაობ რა. ხო, და 2 წლის წინ ვოლტში იყო ძალიან დიდი გაფიცვა, რომელმაც ძალიან დიდი მასშტაბური სახე მიიღო და დაახლოებით 9 დღე იყო ეს გაფიცვა. კომპანიამ ძალიან დიდი ზარალი მიიღო აი ამ პირობებში და ის მოთხოვნა რაც იყო, აი მაგალითად როიცოდე საზოგადოება ბევრმა არის ის, რომ მაგალითად როდესაც კურიერს იძახებენ და მიაქვს რაღაცა გარკვეული სახის პროდუქტი, მაგ შემთხვევაში კურიერს ანაზღაურება აქვს განვლილი კილომეტრებიდან გამომდინარე. მაგალითად ვოლტში არის ასე, ნებისმიერი შეკვეთა რომელიც შემოსდის კურიერს მინიმუმ არის დაწესებული საბაზისო ტარიფი 3 ლარი და მაგის შემდეგ უკვე ემატება 50 თეთრი ყველა განვლილ კილომეტრზე. კურიერების მოთხოვნა იყო რომ საბაზისო ტარიფი გამხდარიყო 3.5 და განვლილი კილომეტრი ყოფილიყო 70 თეთრი. რაზეც კომპანიამ თავი გაიგიჟა და ჩვენ არ შეგვიძლიაო ამის მომატებაო და შანსი არ არისო. ამის გამო უამრავი ადამიანი გაყარეს კომპანიიდან და შემდეგ სახალხო დამცველამდე მივიდა საქმე, რაც სახალხო დამცველი როგორი ყავს ყველამ ძალიან კარგად იცის, თვითონ არის დასაცავი, არათუ ჩვენ ვართ მისგან დასაცავები და მოკლედ ამას არანაირი რეაგირება რეალურად არც მოხვა. ამის შემდეგ ეს დაბლოკილი კურიერები სხვადასხვა კომპანიებში გადავიდნენ, დაიწყეს მუშაობა, ზოგი სხვა ადამიანის აპლიკაციით მუშაობდა და ნახე რა ხდება, ტენდენცია მიდის შავკანიანების აყვანა სამსახურში, ინდოელების აყვანა სამსახურში, პაკისტანელების და ასევე მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ პაკისტანთან
უვიზო მიმოსვლა დააწესა საქართველოს ხელისუფლებამ და ძალიან აღნიშნეს, რომ პაკისტანთან დამყარდა უვიზო მიმოსვლა და მე ჩავიხედე ინტერნეტში და ვნახე პაკისტანის მაცხოვრებლების რაოდენობა, ზუსტად რომ თქვა არის 241 მილიონი. თან ყველამ კარგად იცის, როგორი ტერორისტული სახელმწიფოა. რა კულტურული, ეკონომიკური კავშირი შეიძლება დამყარდეს პაკისტანსა და საქართველოს შორის, თუ არა ის, რომ არალეგალებით გაივსება ჩვენი ქვეყანა. ამას გარდა, ბოლო ერთ წელიწადში შეინიშნება შუა აზიიდან თურქმენების, უზბეკების, ტაჯიკების მასობრივი შემოსვლა. მე მინდა კარგად გავაგებინო ჩვენს მაყურებელს, რომ არც ერთი ერის წარმომადგენლის მიმართ არ მაქვს რაღაცა სიძულვილი პირიქით მოსმოს მე მრავალფეროვანი სამყარო, მაგრამ როდესაც 3 მილიონიან ქვეყანაში ჩამოდიან მილიარდ ნახევრიანი ინდოეთიდან, 240 მილიონიანი პაკისტანიდან, 145 მილიონიანი რუსეთიდან მობილიზაციას გამოქცეული დეზერტირები საქართველოში ჩამოვიდნენ და ამ გაღატაკებულ, გაუბედურებულ ქვეყანაში ლუკმა პურს რო ვერ შოულობს ქართველი კაცი და იმასაც რო აღარ იღებენ ვოლტში და ეუბნებიან რომ ადგილები არ არის და შევსებულია, ნებისმიერ დღეს მივიდეთ და ვანახებ ნებისმიერ ადამიანს უცხოელები როგორ გამოდიან ჩანთებით და როგორ იწყებენ მუშაობას. აი ასეთ პირობებში გვიწევს ხოვრება და მე ამას არ ვფიქრობ რომ ეს არის მაგალითად რაღაცა ვოლტიში და პოლიტიკა, ეს არის სახელმწიფო პოლიტიკა და თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ქართული ოცნების მაღალ თანამდებობის პირია ვოლტის მთავარი მენეჯერი ვინც არის ქალბატონი არ მახსოვს სახელი და გვარი დიდათ არც არის და სამახსოვრებელი მაგისთან ადამიანები, აი ეს ადამიანი, აი ეს ადამიანი პირდაპირ კავშირშია ქართულ ოცნებასთან და ტარიფებს დააკლეს, ის რასაც აპროტესტებდნენ კურიერები მაგას დააკლეს, უცხოელები არიან შემოსულები ძალიან დიდი რაოდენობით, 50-50-ია უკვე მათი რიცხვი, რასაც გირჩი ამბობდა რომ თუ კი ჩვენს ქვეყანაში 50-50-ზე იქნება ქართველებისა და უცხოელების რაოდენობა, ეს ძალიან კარგია. აი ასეთი პოლიტიკა არის და მოკლედ აი ასეთ პირობებში გვიწევს ხოვრება, სადაც სოფლებში ბოდიში გიხდით იცოდი პარალელურად შეგეკითხები საზოგადოებისთვის რომ ფილტრირებული იყოს რას ვეხებით და რაერად ვეხებით. პირველ რიგში მინდა თქვა რომ მეც შენიცი რომ მე ემიგრანტი ვარ და მე მულტიკულტურულ სამყაროში მომიცია ცხოვრებამ და თავის გატანამ და შრომამ, იცი ეს და აბსოლუტურად შენ ნათქვამს არ ვემიჯნები, უბრალოდ ჩვენ რო დაგვაბრალებენ ეხლა ვიღაც ის სიძულვილს, აი მაგას ვემიჯნები ზუსტად, მაგრამ მე მინდა ესეთი კითხვა დავსვა იმ ხალხს, რომელიც შენთან მუშაობენ, შრომის უფლება აქვს და ცხოვრების უფლება აქვს საქართველოში? სამთვიანი ვიზი ჩემოდიან კონკრეტულად პაკისტანელები, არა პაკისტანთან მე მგონი უფრო ნაკლები ის გვაქვს, რა ქვია, ტურისტული მიმოსვლა. ჯერ ქართველს რა ჯანდაბა უნდა პაკისტანში რა უნდა მოინახულოს ამ ტერორისტების ქვეყანაში? მერე კიდე პაკისტანელი რომ შემოვიდა ერთი თვით, ფული რომ უნდა დაეხარჯა, რომ უნდა დაეთვალიერებინა, სამი თვე კი არა, სამი თვის მერე რატო ტოვებ ან თურქმენებს, რომლებიც აი მამის ტოლიკაცები მუშაობენ საკურიერო კომპანიაში? ვინმე ეს ახლა შეიძლება რომ ამ ადამიანებს სამუშაო ვიზა აქვთ? ქვეყანას არ გააჩნია რეალურად ამ ადამიანებისთვის დასაქმების პოლიტიკა არ არის დასაქმების რა, რეალურად არ არსებობს. ტურისტულად შემოსულები არიან, ზოგი სხვისი აკაუნთით მუშაობს, ზოგი თვითონ არის გაფორმებული და მე მიკვირს ვოლტს რანაირად აქვს აი ამ პირობებში უფლება იმისა რომ დაასაქმონ ეს ადამიანები. არა, ახლა ვიცი, რასაც შენ ლაპარაკობ, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. დავიწყოთ იქედან, რომ თუნდაც საქართველოს კანონმდებლობით აუცილებელია კონდეს ცხოვრების და მუშაობის უფლება. ესეც არ არის მართლა რა, არ წერია და არ იცის არა. ყველამ ყველაფერი კარგად იცის. არსებობს საემიგრაციო პოლიცია, შენ კარგად იცი და ნებისმიერი ვალდებულია განახორციელოს, მაგრამ არის მეორე ვარიანტი, გესმით? მე გეტყვით ახლა თქვენ ეს დაახლოებით როგორ ხდება საფრანგეთში. აი ამდენი წელია ნოემიგრანტი ვარ და იყო თავიდან პროცესები, როდესაც ადმინისტრაციულად ველოდებოდი გადაწყვეტილებას ჩემი სტატუსის შესახებ და ნამდვილად გეუბნები, მით უმეტეს ევროპაში, როდესაც არა გაქვს ოჯახს ისეთი შემოსავალი, ყველანაირად ფიქრობ კაც იმაზე დასაკმაყოფილებლად. აფრანგეთის სახელმწიფო
ემიჯნება არალეგალურ მუშაობას. იცი რისთვის რა მოტივით ემიჯნება, რომ ადამიანის უფლებები იყოს დაცული მაღალ ხარისხში. პირველ რიგში რომ მოხდეს პრევენცია, რომ აი მონობა არ იყოს საზოგადოების მნიშვნელობა არა, გრასის კანონი. ბატონო ეს დედაყოთ. ახლა შენ ძალიან საინტერესო რაღაცა თქვი, ადამიანები სხვისი სახელით მუშაობენ სხვისი საბუთ. რა ეს არის სხვისი სამართლის. მაგრამ მე მიჩნდება პირდაპირ გეტყვი იმის განცდა, რომ ეს არის ეს ძალიან ძიმე ბიზნესი. ძალიან კომაქტორეთ აუჩი ჩაო, პირდაპირ ეთერში ჩვენ მახსოვს. ხო და ეს არის შავი ბიზნესი, რომელსაც პარველი ბიზნესი ჩემო კარგო არასოდეს არ იმართება ბუნებრივად, ეგზისტენციალურად. ეს არის დამოკიდებული სახელმწიფო უშიშროების სამსახურზე. მაგიკერა $20,000 რო გაქვს დღეს ანგარიშზე და ბანკში დადევი, ჩვეულებრივ ადიხარ უშიშროების კონტროლის ქვეშ. და როგორ ეხა შენ წარმოგიდგენია, ტერიტორიაზე ადამიანები შემოუშვეს, ჯერ ესე არ ხდება რა. საქართველოში ეგ უცხებები, როგორც შენ ამბობ, აი საზღვრის დაცვის უცხები არც ისე ცუდად არის განვითარებული. ანუ კარგად იციან იმათმა, ვის უშვებენ ქვეყანაში და რის ფასად. მინიმუმ ეს იმით უკეთდება, რომ ბიძინა ივანიშვილის უსაფრთხოება იყოს დაცული, განსაკუთრებით ახლა, როდესაც დაანონსდა ივანიშვილზე ტერორისტული რაღაცა აქტი თუ თავდასხმა, რაც ეს განახორციელეს თუ დაწყებულია გამოძიება სახელმწიფო გადატრიალებით. ანუ რისი თქმა მინდა, იცი, მე ამ დეტალს ცალკე შევეხები. აქ რომ არის კონკრეტული ფინანსური ინტერესი ქართული ოცნების და შენ კარგად ახსენე, ეხა რაც უნდა, რა ვიცი, რა რისი ის უნდა ამას დეფინიცია, ქართული ოცნების ერთ-ერთი წევრის ყოფილი ეს ბიზნესი. ამას არ უნდა ლაპარაკი, რაც ხდებოდა ნაცების დროს, კუბში აყვანილი ხდება კოცების დროს და ხდება უფრო მძაფრად და უფრო მარგინალურად, ვიდრე ეს შეიძლება ნაცებს ეკეთები. ამას გეუბნები რა, ახლა ერთი რაღაცა დარჩათ მხოლოდ დაგირეკონ შენ და გაიძულონ იმაში ნოტარიუში მისვლა, რომ სახლი გადააფორმო რომელიმე კოცის სახელზე. თორა მეტი აღარაფერი აღარ დარჩა ამ რეჟიმს და იმგვანოს იმ რეჟიმს. ძალიან დიდი გული მტკივა. მე მაგალითად ხო, აი ევროპაში მაცხოვრებელი ადამიანი ვარ. არასოდეს გამიბედია, როდესაც გავეცანი აქ კანონს მიღმა რამე მეკეთებია ამ სახელმწიფოში. იმიტომ კი არა, რომ თქვათ და მე ამას ვერ შევძლებდი, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო მე ყველაფერს მაძლევდა იმისთვის, რომ კანონი არ დამერყვია. და განვითარებულ სახელმწიფოსა და განუვითარებელ სახელმწიფოს შორის ყოველთვის არის ესეთი დიდი დისბალანსი. როგორ შემოუშვი ადამიანის სახელმწიფოში, პასუხისმგებელიც კი არავინ არ არის იმაზე, ვინ არის. უშიშროების სამსახურებმა არ შეისწავლა ეს ადამიანი ვინ არის, დაერყვა მას ქვეყანაში ყოფნის დრო და შენ უფლებას აძლევ ისეთ პატარა მონაკვეთში, რომელიც ოკუპირებულია ორი მიმართულებით, ყავდეს არალეგალური პერსონები და რას ხარშავ შენ სახელმწიფოში? უშიშროების სამინისტროს ვეკითხები. მე ძალიან სერიოზულად მაწუხებს ეს ამბავი, იმიტომ ნებისმიერი სამსახური არ მნიშვნელობა არ აქვს ამას, იქნება პაკისტანი, ინდუეთი, რუსეთი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ აქვს მნიშვნელობა. დაზვერვის სამსახურები მხოლოდ და მხოლოდ აი ესეთი საჯარო ინფორმაციის შეკრებით და შენახვით არ არიან დაკავებულები. მათი პირდაპირი ამოცანა არის საჭიროების შემთხვევაში მოაწყოს დესტრუქცია, თუ რა თქმა უნდა ამის ინტერესები იქნება. და ჩვენ ახლა საუბარი გვაქვს ისეთ სახელმწიფოებზე, რომელიც შუააზიური მიმართულების კი არა, იმენა აზიური სახელმწიფოებია და შენ კარგად აღნიშნე რა, ტერორიზმის აქტივობა იმ ქვეყნებში არის ძალიან სერიოზულად დეფინიცირებული. და მსოფლიო უსაფრთხოებას, გლობალურ უსაფრთხოებას ვერ გაურკვევია ხანდახან იქედან წამოსული ტოლვილები, ვინ იყვნენ, რა იყვნენ, როგორები იყვნენ. ნებისმიერ შემთხვევაში ევროპაში რო ესეთი ხალხი ხდება, დეტალურად ხდება ამ პიროვნებების შესწავლა და ფარდის უკან ვინ მუშაობს ამ ხალხზე და ვინ აგებს პასუხს მათ უსაფრთხოებაზე, შენ არ დაგავისყრეს. ეს ევროპა არ არის 3 მილიონიანი ქალაქები აქ მარტო, ჩვენ 3 მილიონიანი მოსახლეობა ვართ. კიდევ ერთხელ მინდა დავსვა უშიშროების სამინისტროში ესეთი შეკითხვები: ვინ ფარველობს ამ ბიზნესს, შავ ბიზნესს? ეს არის შავი ფული. ეს არ არის ვიღაცა მარტო გლოვოს დირექტორის ჯიბეში წასული ფული, ეს ფული არის გატეხილი ფული. და ეს ფული ხმარდება, რა თქმა უნდა, არჩევნებს, ხმარდება
ნარკოტიკების ბიზნეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ირაკლი კითხავა, აუწიე ხმა, შენი ხმა არ მესმის. შენი ხმა არ მესმის. აა იმაზე არ არის მეთქი, გლოვოზე არ არის საუბარი. ეს არის ვოლტზე, რომელმაც მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ დაასაქმოს მეტი უცხოელი და რას ემსახურება, რომ ბოდიშვირდია გლოვო ვოლტი მე შემეშალა, შეიძლება ამერია, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, ერთი ფირმები არიან, რომლებიც ოპერირებენ ამ ბიზნესში, ხო? ვოლტზე გლოვო არის ესპანური კომპანია, ვოლტი არის შვედური თუ ფინური და ვოლტმა ეს ყველაფერი გააკეთა, იმიტომ რომ დასაჯა კურიერები და დააწყებინა უცხოელებს მუშაობა და საპრევენციო ზომები მიიღო, რომ თუ კი მომავალში ვინმე გადაწყვეტს გაფიცვას, აგერ 50% უცხოელები ყავს უკვე და რეზერვშიც ძალიან ბევრი ყავს ჩაყენებული, რომ შენ თუ გაიფიცე, იმას დააწყებინებს მუშაობას. ეგ ერთი, მეორე ის, რომ თვითონ თურქმენმა თქვა, ვიღაც დამსაქმებელი ყავთ, რომელიც ძალიან არის ვიღაცასთან ეტყობა დაახლოებული პირი, რომელმაც კარგად იცის რა უნდა აკეთოს, მანქანით მოყავს ეს ადამიანები, გოგოებს ყოველდღე ხედავ, რომლებიც ფეხით მოსიარულე კურიერები არიან, თურქმენი გოგოები, რომლებიც მანქანებით მოყავთ ვაკეში, ჩამოსხავს სხვადასხვა ლოკაციაზე და ისინი მუშაობენ. ჩვეულებრივი ტრაფიკინგის მსხვერპლიც არიან ეს ადამიანები. ბინებში ფულს ახდევინებენ, რა თქმა უნდა, თვითონ ქირაობენ ამ ბინებს, ასევე ზოგზე ველოსიპედს აქირავებენ, ზოგზე სკუტერებს აქირავებენ და ვიღაცასთან მიდის წილი. აი ვინც კურირებს ამათ ჩამოყვანას, მათ დაბინავებას, თუნდაც ამ აკაუნტების გაკეთებას, პირდაპირ ესენი ესე ვერ მიდიან ვოლტში და ვერ ხდება მათი დასაქმება. ანუ შუამავალი ყავთ და შუამავლები ყავთ, როგორც თურქმენები, ისე ქართველები. აი რო დადგება ადამიანი მაგალითად სააკაძის ძეგლთან, საბურთალოზე, ჭაბუკიანის ქუჩაზე, სადაც ყველაზე მეტი საშაურმე არის, აი მან და არის მათი შეკრების ერთგვარი ადგილი. ასევე ვაკეში, არაყიშვილის ქუჩასთან. თუ ვინმე საინტერესებს, მე ვიტყუები, იქნება და მართლა ვიტყუები, შეგიძლიათ მიხვიდეთ და ნახოთ თუ რა ხდება აი ამ მხრივ. და ერთი რაღაც მინდა კიდე რომ ვთქვა რა, არიან ადამიანები, რომლებიც საუბრობენ ლიბერალური შეხედულებებიდან გამომდინარე, ასევე ლიბერტარიანული, რომ ეს არის ჩვეულებრივი ეკონომიკური სქემა, თუ არ გინდა წადი და სხვაგან იმუშავე და უბრალოდ ბაზარი დაარეგულირებს. და ასევე საუბრობენ იმაზე, რომ თითქოს ეს არის შოვინიზმი და ქსენოფობია, რომ აი სხვა ადამიანები როგორ უნდა მუშაობდნენ საქართველოში და ამის ფონზე ბევრი ქართველია უცხოეთში. მოდი, აი ესე შევხედოთ ამ საკითხს. ქართველები მიდიან ძალიან მაღალ განვითარებად ქვეყნებში. ესენია ისრაელი, ამერიკა, იტალია, საბერძნეთი, გერმანია, ესპანეთი. იმ ქვეყნებში, სადაც ადგილობრივი ადამიანი, ისინი მოქალაქეები, გერმანელები მაგალითად, ამერიკელები, არასდროს არ იმუშავებენ გამოძახების კომპანიაში, მიტანის სერვისში, არ იმუშავებენ ტაქსის და მათ სჭირდებათ ქართველები როგორც შავი მუშა ხელი. მშენებლობაზე ამერიკელი საერთოდ არ იმუშავებს, ფეხებზე ჰკიდია. შესაბამისად, ჩვენი იქ მუშაობა მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. მათი ეკონომიკური წარმატება ჩვენნაირი მესამე დონის ქვეყნებიდან ჩასული ადამიანების ხრებზე გადადის. ხო და ეხა საქართველოში, ამ გაჭირვებულ ქვეყანაში, სადაც სოფლებში განუვითარებლობა, სადაც ბავშვი აღარ დარჩა და თოფიანი კაცი აღარ დარჩა, მოხუცები არიან მარტო და გელი რომ მოვიდეს, რავი, კასპში მაგალითად სოფელ ლამისყანაში კაცი შეჭამა მგელმა, იმიტომ რომ არავინ არ იყო გარშემო. ნოსტეში სააკაძის სოფელია, გადაჭედილი სოფელი იყო ეს, ძალიან მჭიდროდ დასახლებული და დღეს ძალიან ცოტა ადამიანი ცხოვრობს, ალბათ იმისა, რაც მანამდე იყო 20%. სახლებს ადევს ბოქლომები. მამაკაცები პოლონეთში ტაქსაობენ, ქალები იტალიაში და საბერძნეთში მომლელებად მუშაობენ და მოხუცების ამარა გახდა ჩვენი სოფლები და კიდე ვინც ვერ მიდის ქვეყანაში და უკვე ჩემოდანზე ზის, ეგენის თბილისში არიან ჩამოსულები და ამის ფონზე, როდესაც ჩემს ქვეყანაში ქართველი იჩაგრება სოციალურად, ეკონომიკურად, ეროვნების მხრივ, რავი, ყველანაირად ოკუპაცია გჭამს, აი ბოლო-ბოლო კაი ყველაფერი გავიგე. რუსებს რაც შემიფეხები უნდა საქართველოში, რომლებიც არიან დეზერტირები, გამოიქცნენ პუტინს, იქ არ ებრძოლებიან და ჩემს ქვეყანაში თითქოს აქციებზე მოდიან და აქედან ებრძვიან. საერთოდ არ მჭირდება მე, არც თანამებრძოლაში მჭირდება ეგ ადამიანები, მით უმეტეს არ მჭირდება სამსახურში, სადაც მეცილებიან მე და კონკურენციას ვერ უწევ. იმიტომ რომ თურქმენი რო ჩამოვიდა საქართველოში სამუშაოდ და ინდოელი წარმოიდგინე როგორ უჭირს რო საქართველოში ჩამოვიდა, ის სამლარიან შეკვეთებს ისე დაატარებს როგორც არაფერი და არ მიიღებს მე სამლარიან შეკვეთის დარება. და რატო არ მიიღებს, იცი? ეს ვის, მე ეს ვის.
ა მოდი რა იცი შენ ძალიან ისეთ თემას შეეხე რა აი 70 თეთრი კილომეტრზე. მოდი რა აი ძალიან უხეშად. ეხლა მე ამ ცოტას კურსისთვის არ ჩამიხედვია, მაგრამ ნუ ერთი 3-4-ზე მაინც იქნება ხო ევრო ყველაზე მცირე რო ავიღოთ ხო? ანუ 70 ცენტი, 70 თეთრი რამდენი ცენტი გამოვა დაახლოებით? დაახლოებით. აა 33 სადღა ასა 30 ცენტი. 30 ცენტის ცენზე არის ლაპარაკი. და 30 ცენზე ლაპარაკობენ შრომ და ქართულ ოცნებას მინდა მიმართო რა. შრომის უფლებებზე არის ლაპარაკი. ტაქსმა რო გაგიყვანოს სადგურიდან ნებისმიერ ლოკაციაზე, ხო? შეიძლება საფრანგეთში ისე გადაიხადო 70-100 ევრო ლითონ არაფერი რა. და დამიჯერე რა, შეიძლება ეს მანძილი საერთოდ არ იყოს 5 კილომეტრს ზევით. აი, ამას ქვია შრომის უფლებები. და ეს უნდა აკონტროლოს სახალხო დამცველი. მე ვიცი ახლა რა კატეგორიაა სახალხო დამცველი. ალეკო ელისაშვილის თანაპარტიელი, რომელთანაც ალეკო ელისაშვილმა პირველი და დის გააკეთა, რომ ისი დიშვილი მიეყარა და დაასაკმა იქ. ყველა მიცის ეს, სანამდე ჩვენ არ ჩავერთეთ აქეთან მის კრიტიკაში, სანამდე მე და თქვენ შორის არაერთხელ გახდა ეს კრიტიკის ობიექტი, მანამდე არ დააწერია განცხადება და არ წამოიყვანა იმ სახალხო დამცველის ოფისიდან. ჩვენ საზოგადოება ვნახა რა, ყველა ვინ როგორ აზროვნებს სახელმწიფოებრივად, მაგრამ აი ეს იოსელიანი, თქვენ იცით თუ არა, მე ეს ნამდვილად არ მომეხსენება, მაგრამ ცხეთაში არის ესეთი სოფელი მისაქციელი. მისაქციელში აქ მილიარდების, მილიონების უკაცრავად ესი ნაღილი ელექტრო სადგური, რომელსაც ამ ცუთას განაგებს მისი ძმა. სახალხო დამცველზეა ლაპარაკი. ეს არის ალეკო ელისაშვილის პარტიის ბიუჯეტი ჩვეულებრივად. და ეხლა ესეთი ადამიანი კალაძესთან კოლაბორაციაში მყოფი გამოვა და იქ კარგად უთხრეს რა ის მიტინგი რო იყოს შეყლეო, შენო აპატიე რა, ეხლა საზოგადოებასთანაც ბოდიშს ვიხდი, მაგრამ რაც დაუძახეს იმ სახელის ციტირებას ვახდენ რა. შენი ხალხი რო ამ სიტყვებით მოგმართავს, რა განცდა უნდა გქონდეს, იქ ჩავიდა და ვითომ დიდი ის იყო, რა ქვია, ლუციუს კორნელიუს სციპიონი, აქ ხელი აწია და მე აქავარ თქვენს გვერდით და ესეთი სიტყვა დაუბრუნეს საზოგადოებამ მაგას. და ხა უბრალოდ რა არის იცი, ინსტიტუციონალური რღვევა არის, როდესაც აი შენ ხა ესეთ რაღაცებს ასახელებ რა. მაგათ აყავთ პრესამსახური. პრესამსახურის ვალდებულებაში შედის, ნებისმიერი პრესამსახურის ვალდებულებაში შედის აუცილებლად შეამოწმოს ყველა ფაქტი, რაც ეხება მის სამსახურის პროფილს, იქნება ეს ციხეები, იქნება ეს სამსახურში შრომითი უფლებები, იქნება ნებისმიერი შემთხვევა და უნდა დაინტერესდეს კონკრეტული განყოფილება და აიყვანოს. ამაში იღებს ის ხელს, ამიტომ მას სახელმწიფო ლეგიტიმაცია თუ არა, იმიტომ კი არა, ალეკო ელისაშვილის პარტიელი როა კაცო. ამ ხნის მანძილზე დაგინახია სადმე ცუდ გამოყოფილი მისი ოფისიდან, მისი მილიონებად ღირებული მანქანა დაგინახია სადმე ჩამოსული. აი დამთავრდება ეხა ესეთერი და ახლა მინდა იცოდეს ყველა, ვინც მიყურებს, ვინც მისმენს, კიდე ერთხელ ვიტყვი ქართულ ოცნებას, ვინც ებრძვის ჩემთვის მაგალითად, ვერ ვიტყვი რომ ყველა მისაღებია, მაგრამ მე ვცდილობ რომ ხელი ასეთ ადამიანებს არ შეუშალო. მაგრამ კიდე ერთხელ ვიტყვი რა, ადამიანები დამპლები რომ ქართულ ოცნებაზე უარესად, რომლებისთვისაც იდეა კი არა, ფულია მთავარი, ტიპი რომელიც ხაზარაძესთან გაერთიანდა, ბიჭო, ხაზარაძესთან გაერთიანდა ელისაშვილი, რომელიც დედას აგინებდა პირდაპირ ეთერში და ასეთ ხალხს გვაიზულებენ, მერე კომპიუტერებით მივცეთ ხმა იმაში, რა ქვია, მომავალ არჩევნებზე. ვერ უყურებ მე, აი სერიოზულად გეუბნები, ქართველი ერი დგას სერიოზული დილემის წინაშე ირაკლი რა. გინდა კომპიუტერით დათვალე, გინდა იმითი დათვალე, რა ქვია, ხელისანაბეჭდით დათვალე, რაც გინდა ის გააკეთე. საზოგადოებას არა აქვს არჩევნის გაკეთების საშუალება არ მისცეს, ბიჭო. ესენი ვინ არიან? ესენი რაჯიშები არიან ამის დედავად? აბა მიდი ერთი პარტია შექმენი და დაიწყე პოლიტიკურ ბრძოლაში ჩაბმა, რა მოგივა? თუ არ მოხვდები ციხეში, აბა მიდი. ოლიმპიო, რა ვიცი ხა, იცი რა არის, მე ჩემი ემოციები მაქვს და ემოციებს გადმოვცემ, იმიტომ ჩემთვის ყველაფერი ნათელია მთელი ამ ხნის მანძილზე, რა მოდის ადამიანებს, ვინც ხმას იღებს, იცი?
რამოდენიმე ეტაპი არსებობს ადამიანების განადგურების მომათვის რა. ქართული ოცნებისთვის ხდები მიუღებელი პირველ რიგში, იმიტომ რომ შეიძლება გაგაჩნდეს თავისუფალი აზრი, უკვე არ ახარ სასურველი ადამიანი. ქართული ოცნებისთვის ხდები მიუღებელი თუ შენ სამოქალაქო აქტივობაში ხარ, ეს არის ნომერი სკალა 2 და მესამე სკალა არის თუ შენ პარტიის გაკეთებას ცდილობ და ხალხის მობილიზაციას, შენ ახარ მათი დაუძინებელი მტერი, რომელიც უნდა მოგსპო. გეუბნები არ გაპატიებენ. ეს ამ მესამე სკალა. მე მინახია ხალხი დაჭერილი ამ იდეის გულისთვის ციხეში საქართველოში. და ხა შენ ლაპარაკობ იმას, ჩამოიყვანეს ეს, ჩამოიყვანეს იცი საწავა მაქფული, აი არჩევნები რომ მოვა. ამ ტიპებისგან ამოღებული ფული ფულით დარიგდება კიდევ ერთი უფასო ჩეკები, ნარკოტიკის ჩეკები, გაიხსნება ორმაგად და სამაგად მეტადონის მიმღები პუნქტები, იქ რას გასცემენ ეშმაკმა იცის. რა ბიზნეს ჩაატრიალებენ, იცი? ციხეებზე, ამინისტებზე არაფერს არ ვლაპარაკობ, ვის გამოუშვებენ, როგორ გამოუშვებენ, რანაირად გამოუშვებენ. ესეც ხო ბერკეტეთ არც დაჭერილი, რა იკადრონ და რა გააკეთონ. და საბოლოო ჯამში აი ამ თქვენი ქართველი მოსახლეობის ტყავზე აღებული ფულით ისევე თქვენ დაგამონები. ანუ ჩვენ რა, მე და შენ რა სხვა კი არა ვართ ერთმანეთისთვის, კაცო. რაც არ უნდა მიუღებელი იყოს ჩემთვის ნებისმიერი პოლიტიკური მოძრაობა რა. მე ადამიანს, ქართველ კაცს, აი ესე სასრულად და მოსაკლავად ვერ გავიმეტებ რა. მიუხედავად იმისა, სამხედრო ვარ და გამოცდილება მაქვს და ეს სხვა არის ადამიანი მოკლა ბრძოლაში და სხვა არის ადამიანი მოკლა შენი პოლიტიკური ვიწრო ინტერესების გულისთვის რა. ეგ არის ჩემო კარგო სხვაობა. მეტი კი, ესენი მზადარიან ამისთვის. ესენი მზადარიან იმის გულისთვის საკუთარ ძალაუფლებას გადააყოლონ ყველაფერი. ეხლა არავინ არ თქვას რომ აქ ირაკლი მილაძის სიტყვებს ბერკეტად ვიყენებ, რომ ეგენი ვლანძღო რა. ჯერ ერთი ამ კაცს არაფერი არ ჭირდება ჩემი გამოსაყენებელი და მეორე მე პასუხი მაინტერესებს. ამან რაც თქვა, ამ ტრეფიკინგის უკან, ტრეფიკინგი არის ევროპული კანონმდებლობით ყველაზე სერიოზულად აკრძალული დანაშაული რა. ვინ დგას ამ სქემის უკან, ვეკითხები სახელმწიფო უშიშროებას. და სად მიდის ის ფული? და რამდენია 52 მილიარდი ლარი ირეცხება ბიძინა ივანიშვილის მიერ? ეს დათვლილი აქვს უკვე პროფესიონალთა ჯგუფს. და რამდენი მილიონი ლარი ირეცხება ამ საქმეში? გააგრძელი ირაკლი. ზუსტად იყო 3-4 დღის წინ ღრმაღელის მეტროსთან ქსნის ქუჩაზე გზარომ ჩადის სანაპიროსკენ, აი მანდ 10 საათზე ზუსტად ჩავიარე და მანდ არის მეტადონის ოფისი. რიგი იყო იცი რამ ხელა? იფიქრებდი რომ 90-იანებია და პურის რიგში დგას ხალხი. და მოპირდაპირე მხარეს არის სახაჭაპურე და ერთი კაცი არისო იქ. რომ ხაჭაპურე ეყიდათ. აი მეტადონზე შესვეს ხალხი, როგორც ეგან საუბრობდი, მაგის გარდა კიდე ძალიან ბევრი პროგრამა აქვთ. ნაციონალების დროს რა ხონდათ, კაცო, რა პროპაგანდა, რის ხალხის დადებილება. მაშინ ყველას ერთიანად ხარშავდნენ ერთ იმაში, რა ქვია, ქვაბში ნორმალური, არანორმალური ერთად იყო დაჭერილი. ეხლა აქვთ ჩვეულებრივი რო დავარქოთ, აი ესე გრუპები, ჯგუფები, სადაც ყველანაირი ტიპაჟის ადამიანი ყავთ, დავერბოკებული, ესე რომ ვთქვათ, ხელით უკავიათ, მეტადონჩიკები, ამათ მარო მეტადონი ვერ მიიღონ ეხლა. ხო წარმოგიდგენია რა მოხდება, არა? დაჯერებული აქვს ფსიქოლოგიურად, რომ მეტადონი, ვსო, მათი გადარჩენა. ხალხი ნარკომანები, რომლებსაც წამალი რო შემოდის ქვეყანაში რა, ვინმეს გონია რომ საზღვარზე წამალი ისე შემოდის, რომ მართლა არიციან და ვიღაცას შემოაქვს ბარი გაას, თვითონ შემოაქვს და თვითონ ანაწილებენ მერე იმ ადამიანებზე, რომლებიც უკვე ჩვენი ერის განადგურებას უნდები. მაგის გარდა კიდე თამაშზე დამოკიდებული ადამიანები გამოხვალ კაზინოდან და პირდაპირ ლომბარდია. ვისია ეს ლომბარდი? ლომბარდის გვერდზე მიკროსაფინანსო ორგანიზაციაა, ცოტას თუ გაივლი ბანკია. მერე კიდე ყველა კორპუსის ძირში აფთიაქებია, ფსიქოტროპულები. ხალხი, ვისაც იმის ტრაკი არ აქვს, რომ ვენაში წამალი გაუშვას, ფსიქოტროპულ წამლებს ეზის. და იმებით кайფობენ და რავი, პატრონი აღარ ყავთ მაგ ადამიანებს. ხალხი გალოთებულია. ვისაც მართლა შრომა შეუძლია და აზროვნება აქვს, ისინი საზღვარგარეთ არიან წასულები, იმიტომ რომ ვერ უძლებენ ამ ყველაფერს. და აგერ არჩევნებს ველოდებით. და ეს არჩევნები გადაწყვეტს იმას,
მე აქ დავრჩები თუ საზღვარგარეთსა. როგორ უნდა განვითარდი აქ, როდესაც ხედავ ქართველზე მეტი ჩემ სამსახურში უცხოელია და ამას პოლიტიკური სარჩული აქვს, იმიტომ რომ მე თუ ვერ განვითარდი და კონკურენცია ვერ გავუწიე ამ ადამიანებს, ავდგები და წავალ ქვეყნიდან და უფრო ადვილად მართავს ივანიშვილის რეჟიმი ამ ქვეყანას. აი ეს არის ქართული რეალობა, სადაც ყოველდღიურად ადამიანები იჩაგრებიან. ოდიშ გიხდი სიტყვა არ დატო, სიტყვა არ დატო რა. ყველას მინდა მოუწოდო, ვინც უყურებს ამ ლაივს ეხლა, ვინც მოგვიანებით უყურებს, ბევრი მწერენ რომ ჩამთეო და ყველას დიდი პატივისცემით, მაგრამ დღეს არის ეს პერსონალური თემა და ამ თემას უნდა მიყვე ამომწურავად. ეხლა ჩვენ გვიყურებს სახელმწიფო უშიშროების სამსახური, დეტალურად ვიცი რომ გვიყურებს. დღეს უпростоრად გამთენიამდე უკვე პატაკით ექნება მოხსენებული ეს საუბარი ზემდგომს, რას ვლაპარაკობთ ჩვენ მაგაცე და მათ ბიზნესებს რო ვეხებით უბრალოდ მაგითო თუ არა, იმითო კი არა რომ მე და შენ ვლაპარაკოთ. და კიდე ერთხელ ვიმეორებ ამას, მე არ მაქვს იმის საშუალება და არც სურვილი არ მაქვს ავდგე და აი ამ ყველაფერში როგორც ნაცები და კოცები იხდიან პროპაგანდის მეშვეობით ფულს აფწელებენ, ეგრე გავაკეთო. ერთადერთი ეს არის ყოველას მოვალეობა, ეს სიმართლე გააზიაროს რა და მოასმენიოს ყოველას. ჩემი თხოვნა არის ჯერ მოიწონეთ, შემდეგ გააზიაროთ და გამოიწერეთ ჩვენი არხები. ჩემი თხოვნა არის ეს, მეც მე არაფერს არ გთხოვთ. რა თქმა უნდა, ვინც უყურებს ამ სიმართლეს, თორე ვინც ბრმა არის და ვისაც არ შეუძლია აღიქواس ეს რეალობა, დაიჯეროს და იცხოვროს ხან იმედის და ხან თავარის და ხან რუსთავი ორის იდეაში რა. ამ ხალხს რეალურად ხო არც ის ყველაზე დამწუხარო რა არის, იცი, არც ეს იდეას არ წარმოადგენენ ეგენი რა. მაშოვია ფული, ამ ხალხს ქვია ეს მეტი არაფერი ირაკი რა შემოწმო. ეხლა რა არის, იცი, ლაპარაკობ შენ და გისმენ და ჯანსაღი კაცი ხარ, ყველაზე მეტად გული რაზე მტკივა, იცი, აი იმაზეს დავხუჭავ თვალს რომ იქ ავი შავი ყველგან ხდება პატარ-პატარა, მაგრამ აი ახლა ამბობ ახალგაზრდა კაცი, ახალ დაოჯახებული ადამიანი ხარ საქართველოში, ხო? რომელსაც სახელმწიფო უნდა ეხმარებოდეს იმისთვის, რომ ცხოვრებაში მომავალი ქონდეს მის ტერიტორიაზე, გააღვიოს ცხოვრება და არ დაიკარგოს ეს გენი და არ დაიკარგოს ეს სისხლი და მისმაგივრად სხვა არ მოვიდეს და არ დაესახლოს რა. აი ესეთი შეგრძნება სახელმწიფოს უნდა ქონდეს თავის ტაქტიკაში და სტრატეგიაში. არც ტაქტიკა, არც სტრატეგია, არაფერი ამ ხალხს არ გააჩნია და შენაერი ადამიანი ამბობს, მეც უნდა ავდგე და უნდა წავიდე ამაზია დამოკიდებული ჩემი ყოფნა არ ყოფნის მედი სამშობლოში. ჩემთვის ეს არის ტყუია გულში. პედაპირ გეტყვი, რუს ხო 2008-ში ასეთი მწარე ტყუია ჩემთვის არუსულია რა. ოღონ ამას მართლა გეუბნები. გულახდილად გეუბნები. ნებისმიერი მოწინააღმდეგის ტყუია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ფიზიოლოგიურად კლავს, ის არის მეტი არაფერი, რომ ფიზიოლოგიურად კლავს. ესენი კლავენ კულტურულად, მორალურად, გენეტიკურად და იდეურად. ამაზე დიდი გამანადგურებელი მომენტი რაც შეიძლება მე დამენახა ვიღაცა ერთმა ქოცმა მითხრა რა ადრე მაგ საქართველოში რო ვიყავი რომ შენ ჩვენი ლანძღვაო კარგად გამოგდისო ბიჭო ესე იგი რა არის ძმაო აი არ ვიცი რა ვერაფერს ვერ გეტყვი მე შემიძლია ერთი რაღაცა ვთქვა ამგენსაც კარგად გამოდის გამოდით სამშობლოს ღალატი თუ შეიძლება რამეს კარგ ამას კარგად გამოსვლა უწოდო რა ოღონ მართლა მეუბნები რა მე არ მეგულება სადმე დედამისის სუგზე ასეთი შეგნებული და შეუგნებელი მოღალატეები რომელიც დღეს ქართულ ოცნებაში ზიან რა წამოვედი საფრანგეთში იძულებული გამხადეს რა და სამწუხაროდ გულახდილად გეტყვი ახლა მაკრო ვიყავი ესეთი წარმოდგენა არ მქონდა მე დემოკრატიულ სისტემაზე კი ვიცოდი ეს რა იყო როგორ იყო რანაირად იყო მაგრამ არ დავიჩენებ ირაკლი რა არ დავიჩენებ ახლა აქ ნაციონალური მოძრაობის ვირიშვილები რო ყერიან ჩვენ დემოკრატია გვინდა ჩვენ ეს გვინდა ჩვენ ის გვინდა ასე გვინდა ისე მაგენი არიან რაღაცა ევროპაში განავალები და მე აქ ვცხოვრობ ძმაო რა და ზუსტად ვიცი რას ნიშნავს ევროპული ღირებულებები და ევროპული სახელმწიფოს მხარდაჭერა ეს არის ოჯახებზე პერსონებზე პიროვნებებზე თანადგომის სერიოზული ემპათია ეს არ არის რაღაცა იმიტომ რომ შენ იარსებო. არა, შენ უნდა იგრძნო თავი ღირსეულ ადამიანად. და როდესაც შენ ღირსეული ადამიანი ხარ, მაშინ ის სახელმწიფოც ღირსეულია, ესა იდეაში ჩადებული კაცო. და ვერ გავიკე ახლა შენ ისეთ რაღაცებს ამბობ, ქართულ ოცნებას უკვე სერიოზულად აქვს გადაშვებული ხელი. ბიზნესი არალეგალური შავი ყოველთვის იყო, მაგრამ ასეთი მასშტაბები ის ჩამოდი ერთი შენ, აი უცხოეთში ხდება ესეთი რაღაცა, არალეგალურად მუშაობა, მაგრამ
ასეთ ფატალურ შემთხვევებში შენ რომელიც სახელმწიფოს გენეტიკას დააზიანებს, რომელიც სახელმწიფოში უმუშევრობის პოლიტიკას თავდაყირად დაატრევს, ვინ გაპატიებს? შენ შეიძლება მოგცენ იმის საშუალება, რომ მისი მოქალაქე არ დასაქმდეს იმ საქმეზე, რომელიც მისთვის მიუღებელია. აი ამაზე შეიძლება დახუჭონ თვალი, მაგრამ იმაზე ვინ დახუჭავს თვალს, რომ შენ აქ უცხოელ სამუშაო წაართვა უსაბუთო და შრომის უფლების არ მქონე ადამიანმა? ეს არის ხაპარი. ქართულ ოცნებას ვეკითხები, საით მიდიხართ? საით მიდიხართ და მიგყავთ ეს საცოდავი ადამიანები? შენ სწორად აღნიშნე, ქართველი დედები უცხოეთში არიან, ზოგი იტალიაშია წასული, ზოგი გერმანიაში, ზოგი კიდე სად და სად, რომ იმის გულისთვის, რომ ორი კაპიკი გამოგზავნონ და გადაარჩინონ ადამიანები. იმიტომ სახელმწიფო ვერ გახდა დამცავი ოჯახების, სახელმწიფოს არ გააჩნია არანაირი პოლიტიკა, სახელმწიფო ვაჭრობს თვითონ მოქალაქეებით. გული მტკივა, გული მტკიარა, გული მარტო კი არ მტკივა ირაკლი რა, ხალატად მიმაჩნია ეს ყველაფერი, ძმაო. იცი რა არის გულახდილად კი ყოველ დღე რო ავდგები, ვდგები, ვფიქრობ რა შენზე. ღმერთო მიეც იმის გამძლეობა, რომ სამ ქვეყანა არ დატოვოს. და არა მარტო ჩემთვის, არამედ ბევრი ჩემნაირი ადამიანისთვის, შენ და შენაირი ადამიანები დღეს ხართ უკანასკნელი ღობე. თქვენ თუ მოიხსნებით და თქვენ თუ წახვათ ქართულ ოცნებას, მეტი არაფერი არ უნდა. ქართული ოცნება ერთ სოფეს, ჩინურ სოფეს, მადლობას კი უხდიან სიძინპის, ის ბიზინძინი როყავთ. პრემიერ-მინისტრი სიძინპინს უხდის მადლობას რა, მილიარდს გადაცდა სიძინპინის მმართველობის ხელში ჩინეთი. მილიარდ ნახევარს და ჩვენ 3 მილიონამდე შევწირდით, ბიჭო. ერთ სოფეს ჩამოასახლებენ ჩინეთიდან 12 მილიონი ცხოვრობს ყველაზე პატარა სოფელში. დამთავრდება საქართველოს მომავალი და ბიჭო. აი ამის თქვა მინდა. ბევრი რამე შემიძლია ვილაპარაკო, მაგრამ ამას იმიტომ არ ვილაპარაკობ, რომ აქ ენას ვიფხარ მარტო რა. შემიძლია ირაკლი, იცი? ძალიან მშვიდა დავდგე. გავაღო ჩემი სახლის კარი, წავიდე სამსახურში, მოვიდე და ვიყო ბედნიერი. ხო, როგორც ფიზიოლოგიურ მუტანტს ეთყობა თუ ადამიანი არ ვიქნები და თუ სამშობლო არ მექნება და თუ არ მეუცნობ мама ჩემი საფლავს საქართველოში, ჩემ ოჯახს, ჩემ ნათესავებს, ვინც დამრჩა, ვინც დარჩა საქართველოში, ხო? იცი, მაშინ ძალიან გამარტივდება ცხოვრება, თუ მორალი არ მექნება, მაგრამ მე რო ეს ყველაფერი მაქვს, მე რო ქართველი ვარ, მე რო თავიდან ვერასდროს ვერ დავიბადები სხვა ერიშვილად, რა გავაკეთო მაშინ მე? ისმის ხო? ისმის, უბრალოდ რაღაცნაირ უხერხული დუმილი ჩამოწვა და ისმის რა, ყველა ემიგრანტი ამას განა. არა, ჩემთან გაჭედა. ჩემთან გაჭედა და გუშინ სხვათა შორის თბილისში გამოჩნდა ბანერები ქართული ოცნების საპროპაგანდო მასალა, სადაც უწერიათ, რომ ღირსებით ევროპისკენ და აი ქართული ოცნების ამომრჩეველი თუ გიყურებს, მაგათ მიუმართავ. რომელი ღირსებით მიდიხართ ევროპისკენ? ჯერ ევროპაზე საუბრობთ, რომ მარტო გარყვნილებაა და იქიდან, რავი, მარტო LGBT მარშები და ეგენი მოდის აქეთ აღმოსავლეთისკენ. მაგას რომ თავი დავანებოთ, რომელი ღირსება გაგაჩნიათ თქვენ და თქვენს პარტიას, რომელსაც მურუსიძე ხავს სამუდამოდ გამხდარი მოსამართლეთ და მაგასთან ერთად ჩინჩალაძე. ეგ ის მურუსიძე და ჩინჩალაძე არიან, რომლებაც გირგულიანი მეორედ მოკლეს და დედამის კიდევ სიცოცხლე მოუსწრაფეს. აი ეგ მოსამართლეები არიან და თქვენმა პატივცემულმა მეცენატმა, ხალხზე მზრუნველმა არქიპო სეთურმა ბიძინიშვილმა სამუდამო მოსამართლეებად განამწესა. ეგ ერთი. მეორე კიდე, შევარდნაძის დროიდან დღემდე მოყოლებული ზონდერ ჯგუფების ხელმძღვანელი რომ არის ხარება ხარაზიშვილი. მაგაზე რა სიტყვით, კონსტიტუციასავით რომ გადმოყვა აქეთ. რა, აუცილებელი იყო მაგისთანა ნაძირლების ხელისუფლებაში გადმობარება? ეს არ ქონდა ბიძინა ივანიშვილის სია შემდგარი, ვინ შეიძლება და გადმოებირებინა და იმისთვის ეკეთებინა ისევი საქმე დაევალებინა და ისინიც კარგად შეასრულებდნენ, როგორც ამას წინა ხელისუფლების პირობებში აკეთებდნენ. მე შემიძლია კონკრეტულად კასპის აკრებულოს მაგალითზე ვისაუბრო და ასევე კასპის მერიაზე. კასპის დღევანდელი მერი არის 2006 წელს დაჭერილი კასპელებისთვის ფულის მოპარვის გამო. მაშინაც კასპის პირველი პირი იყო და დღეს მაგის მხარდამჭერები მემიწოდებენ
ნაციონალი ხარო, რომელიც 2012 წელს მაგისთანა ნაბიჭურებს ვებზოდი გასფში და პირველი ახალგაზრდა ვიყავი, რომელიც ქართულ ოცნებაში შევედი. მაგის გარდა კიდე კასპი საკრებულოს თავმჯდომარე შოთა ბეგლარაშვილი საერთოდ არ ჩანდა ჰორიზონტზე. სად იყო 2012 წელს? იმალებოდნენ და ელოდებოდნენ, ვინ მოვიდოდა ხელისუფლებაში, რომ ტრაქში შეტენოდნენ. მაგას გარდა კიდე სიის პირველი ნომრიდან ბოლომდე მოყოლებული ისეთი ადამიანები არიან, რომლებიც მიშას გამო ხარს ქუჩაში სემდნენ და მათზე ძალადობდნენ. სოცხით, ვინც მემუქრებოდა 2012 წელს კასპის მაშინდელი კასპის პოლიციის უფროსი, დღეს ქართული ოცნების კოორდინატორია და კასპში მისცეს დრაბილკები, ცემენტის ქარხანა და მოკლედ ყველაფერს აკეთებენ და კასპელების ჯანმრთელობას პობენ. და ეკოლოგიური მდგომარეობა რა დღეშია და ონკოლოგიური დაავადებების მხრივ კიდე კასპელებს რა სჭირთ, ეს ცალკე სასაუბრო თემაა. აი ასეთ პირობებში, რომელ ღირსებაზე საუბრობთ? კალაძე, რომელიც 2007 წლის მოვლენების მერე 2008 წელს რომ არჩევნები ჩატარდა ვადამდელი, მიხეილ სააკაშვილს რომ დაძდევდა გოშია ძაღლივით გადაცემიდან გადაცემაში და 7 ნოემბერი ახალი მომხდარი რომ იყო, ჟვანია რომ მანამდე მოკლული თუ გარდაცვლილი რომ იყო და ასევე გირგვლიანი რომ იყო ახალი ნაწამები და მიხეილ სააკაშვილს რომ ასაფორთებდა საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნებში. დღეს ეგ ადამიანი სხვებს უწოდებს ნაციონალებს და კოლექტიური ნაციები ხართო. ახალი ტერმინი გამოიგონეს და მესიჯ ბოქსი ასეთი, რომ ასე უნდა გაამარგინარონ ჩემნაირი ადამიანები რა. ან ივანიშვილი რომ 2012 წელს ამბობდა რომ ჩვენ თანაცხოვრება ერთად უნდა მოგვეხდინა LGBT საზოგადოებასთან და ქართველი ხალხი ამას ნელ-ნელა შეეჩვეოდა და ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ. და დღეს რომ თითქოს LGBT ადამიანებს დაუპირისპირდნენ პროპაგანდის გამო რომ აკეთებენ ამასაც. ამას ვერ ხედავთ? თუ იმას ვერ ხედავთ, ირაკლი კობახიძე რომ ამბობდა და მე ჩემს TikTok გვერდზე მიდევს, ეროვნული ცნობიერება რა არისო, მე ვარ მესმისო და ჩემთვის გაუგებარი არისო და ეკაბესელია, აი ეკაბესელიას კი განცვიფრებულია, რეებს ლაპარაკობს ეს იდიოტიო. ისე და ეს ადამიანები გვესაუბრებიან, რომ თურმე ევროპაში მიდიან ღირსებით. ღირსება არ გაგაჩნიათ და არც სურვილი გაქვთ რომ ევროპაში წახვიდეთ. ევროპაში წასვლა არ ნიშნავს იმას, რომ მაინც და მაინც მათ კულტურაზე და მათ წესჩვეულებაზე უნდა გაგაჩნიათ. აი ლეკლი, მე გითხარი, შენ ეგენია რენ ევროპაში განავალები. დამიჯერე რა. ძალიან კარგი სიტყვა დავარქვი და სამწუხაროდ ჩემი სამშობლო ჩემს სამშობლოს არ გავს. მე 90-იანი წლები მახსოვს, გაგანია ომის პერიოდი, მაშინ ბავშვი ვიყავი, მაგრამ დეტალები მახსოვს და მახსოვს ვერ ვიყავი, მე თვითონ გავხდი ომის მონაწილე კაცო 2008-ში და მეტნაკლებად ჩემს ასაკში რაღაცა ვნახე რა. ეგრეთ არის. დღეს საქართველო არის ბიზინალანდია. ეს არ არის საქართველო. ეს არის ბიზინალანდია. ზუსტად გეუბნები ამას რა. დღეს ხალხი არის ისეთ კრიზისულ ზღვარზე მისული, როგორც 2012 წელს სააკაშვილის ან იქნებოდა ცვლილება, ან იქნებოდა ქართველი ხალხი, ან იქნებოდა მაგენა. აი დღესაც ანალოგიური სიტუაცია დგას რა. რა შეიძლება იმ დეტალს შენ ახსენე, ხარება ის პირი ვიცი მე რა, იმიტომ რომ თავის დროზე შესწავლილი მაქვს მე ამ ყველა საქმე მაგათი რა. აქ რო ვიყავი და გულახდილად გეტყვი, მე მაგასთან არანაირი პრეტენზია არ ამახდა, აგიხსნი რატო? აქ თუ ვინმესთან შეიძლება კონდეს პრეტენზია, ხოლო შეიძლება კონდეს პოლიტიკურ ხელმძღვანელობასთან რა. ის ითქვის, მე ესეთი ვარ, ცოდვილი ვარ, კრიმინალი ვარ, ჩემი დავალებები იყო და ჩემი ამოცანა იყო ხალხის მოკვლა, ცემა და საკუთარ ხალხზე რწმევა. თუ მე ცუდი ვიყავი, კაცო, ყველა მთავრობამ რატო მიმიღო და ჩამიხუტა გულში, ესე იგი მე კი არა ვარ ცუდი, ესე იგი ისა ცუდი ვინც მე ხელფას მიხდის და ვინ არის ცუდი? ნაცები იყო, ასეთ ხალხს ქირაობდნენ, დაძლევდნენ ხელფას და კოცები არიან და ამათ მოგადმოიბალეს. ამიტომ მე გულახდილად გეტყვი, მაგ ხალხზე გული ჩვენ არ უნდა დაგწყდეს. ისინი მისაქმის აკეთებენ და არსებობს ამ სამყაროში ბალანსი და დისბალანსი, არსებობს შავი და თეთრი მხარე. ეს არ არის საკითხის ფილოსოფიური გააზრება. იმ კაც რომ მეადგე რას გეტყვის, იცი მე სამხედრო მოსამსახურებას უნდა კიდია, რომელი ხელისუფლება მოვა ამ სათავეში, მე სამხედრო ვარ და უნდა ვემსახურო ჩემ ქვეყანას. აი ამას გეტყვის რა. მაგრამ ქვეყანაში როდესაც არ არსებობს სამხედრო პროკურატურა, არ არსებობს სამხედრო ტრიბუნალი და ყავს სასამართლო, რომელსაც მურუსიძე მართავს, სამოქალაქო სასამართლო, რომელიც იმის აზრზეც არ არის მოქალაქეებს
კანონი როგორ მიუღენოს და სიმართლე როგორ დააყენოს. ქვეყანა შერაგონია ესეთი ადამიანები სამხედრო და ძალოვან სპეციფიკაში ჩაიხედებენ სამართლებრივ დონეზე და იქ გაარკვევენ სიმართლეს. რაც არის ძმაო ერი, ის არის ბერი რა. და რაც არის რეალურად გეუბნები ჯარი და პოლიციური უწყებები, ხო? ზუსტად ის ამოძახილი არის, ის ამოძახილი არის, რაც არის საზოგადოება. საზოგადოება კიდე ჩვენთან არ არის, ეგ არის ხროვა ბრბო. იმიტომ რომ ემპათია არაა საზოგადოებაში გვერდზე დგომის განცდა არ არის. ეხა ძალოვან უწყებებზე წავიდა ლაპარაკი. არ მინდა შენთან ამ თემაზე ხოლმე სიღრმისეულად შევიდე, მაგრამ წეხან მომაწოდეს ინფორმაცია ერთ-ერთ ბრიგადაში 35000 ლარი აგროვდა კონკრეტული პირებისგან. რატო აგროვდა ეს ფული? ვის აქვს იმის უფლება, რომ შეერაღებული ძალების დაგეტილ ქვედანაყოფში პირადი შემადგენლობიდან ფული ამოიღოს? ან საწავიდა ეს ფული? შემიძლია დავსვა ეს შეკითხვა უშრობას მინდა ვკითხო. და ამაზე მე კონკრეტულ ბლოგებში აღწერ, როგორ კაცო მესი გლობო თუ რა ქვია იმ კომპანიას, როგორ შენ თქვი, შემახსენე იმ კომპანიას, რა ქვია გლობო თუ რომელი კომპანია? ვოლტი. ვოლტი არის და ესეთი მამაძაღლობა ხდება ფინანსური მახინაციის, ჯარი არის და ესეთი ფინანსური მახინაციები ხდება პირად შემადგენლობაში. ვინ არის ამ ქვეყანაში დაზღვეული? რაღა მან და მაინც წინას არჩევნოთ ხდება ესეთი რაღაცეები. ვისთვის აგროვებთ ამ შავ ფულს? გასაგებია ივანიშვილს დეკლარირებულია ეგ ფული და დეკლარირებულია ქვარა. ივანიშვილი ისეთი იდიოტიც არ არის, ქართველი ერის სისხლის დაღვრაში მისი ფული გაიღოს, კაცო. ქართველ ერს უნდა წურბელასავით დაარღვევიოს მისი ჯამოღები იქედან ამო ხალხიდან ამოღებული სისხლი. ეს არის ბძინა ივანიშვილის მეთოდიკა. და ეს არის ეს ადამიანები, რა შენ თუ წარმოგიდგენი აი რეალურად რა. ოღონ ყველანაირი იმის გარეშე გეუბნები ამას, აი მართლა თუ წარმოგიდგენია ერთ მშვენი ერთ დღეს ბძინა ივანიშვილი ხო ადამიანები ვართ, რო აღარიოს. აი ეს მისი სისტემა, ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული თიხის ფეხებზე მდგარი სახელმწიფო. ვითონ სახელმწიფო. რო გაიგონ, რო ბძინა ივანიშვილი აღარ არის. და ვალდებულებები არ აქვს, მათ როგორი იქნება? მეორე დღის აღამოს დღის არტყელამდე აღარ გაატანს ეს ხელისუფლება. ჩამოიმხობა. ამას მართავს ერთი კაცი და ერთი კაცის ავტორიტეტი. ეს არის ავტოკრატიული სახელმწიფო. გულახდილად გეუბნები ამას. როგორც კი სააკაშვილი, ჩვენ პოლიტიკური მართვის ეს რგოლი ვნახეთ რა. როგორც კი სააკაშვილი გამოვიდა ადეკვატურობის ზონიდან და დაკარგა მართვა შინაგან საქმეთა სამინისტროზე, დაკარგა მართვა თავდაცვის სამინისტროზე, ახალ აიებზე, დაკარგა მართვა სხვადასხვა ელემენტებზე და იქ მოხდა იმაზე დიდი აღრევა, რასაც მისი პროპაგანდა ვერ უწევდა ბალანს უკვე საზოგადოებაში, იქ წავიდა უკვე ქვევით სკერისკენ. და როგორ გონია ახლა შენ ივანიშვილი და ივანიშვილზე დაყრდნობილი მონები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ მიილტვიან იქეთკენ ჯერ ბიძინას როგორ ასიამოვნონ და მერე საკუთარ თავს. ამ სისტემის ცოდვებში არ არიან შესული? ეს არის ძალიან სერიოზულად დაავადებული ხელისუფლება, მართლა გეუბნები ამას, დაჭაობებული ორგანიზმია ეს და ამ ხელისუფლების ჩამოშლა როგორც სისტემის, ეს ნებისმიერ დრო შეიძლება მოხდეს, როგორც კი პოლიტიკური უთანხმოება იჩენს საკითხს, ეს დამოკიდებულია რა თქმა უნდა გეოპოლიტიკურ სტაგნაციებზეც. ქართული ოცნების ხელისუფლება დღეის მდგომარეობით ეყრდნობა პოლიციურ ძალებს. ქართული ოცნების ხელისუფლება არ არის სახელმწიფო და არ არის ცენტრალური ხელისუფლება, რომელიც ჯარზე აკეთებს ქართულს. და ჩვენ შეიძლება აღმოჩნდეთ წინასაარჩევნო ძალიან დიდი პრობლემის წინ. ესეთი არჩევნები, როგორი ფაქსიმილეც არ უნდა გააკეთონ კომპიუტერებით მიცემა ხმის თუ ას, ჩვენი არჩევნები შეიძლება არცნოს არცერთმა დემოკრატიულმა ქვეყანამ. იმიტომ რომ არჩევნების გაყალბება არ არის მარტო იმაზე მიხვიდე, პუნქტზე მიხვიდე და იქ რაღაცა მოხაზო. არჩევნების გაყალბება იწყება საზოგადოებების ცნობიერებაზე ზეწოლით. ჩვენ ვართ საზოგადოება, რომლებიც კარტოფილებში ირჩევს პრეზიდენტს და ციტელ ლობიოში. მიდი აგერ გადი ახო ქუჩაში და შეეკითხე ნებისმიერ ფრანგს. არჩევნები იყო ამას წინათ და გეთქვა აქ ნებისმიერი ფრანგისთვის, რომ ისა რა ქვია კარტოფილში და ციტელ ლობიოში გააკეთე არჩევანიო. არც დაჭირდებოდა, არავინ ისე მოგიწყობდა რევოლუციას რა.
სად მივდივარ ძმაო? ქართველმა კაცმა არ იცის არჩევნები რა არის. ქართველი კაცისთვის არჩევნები არის ასოცირებული დღე იმისი, რომ მერე მართლობაში მოვა იქის ტიპი, ვინც მას ერთჯერად დახმარებას მისცემს და მაინც კაია. აი ესე ვართ რა. ე გამოიწვია არარსებულმა სახელმწიფო აზროვნებამ, სადაც ადამიანები იყურებიან არა ხვალინდელ დღეზე, არამედ დღევანდელ დღეზე. დღეს რა ჭამონ, როგორ გაიზღონ უცელი. ადამიანმა, ადამიანები, რომლებიც არიან გაღატაკებულები, ფიქრობენ არა მთლიანი ქვეყნის გადარჩენაზე, არამედ იმაზე ხვალისთვის რა ჭამოს. და საკუთარ შვილებს რა მიუტანოს სახლში. და ასევე ფიქრობს, აი დღეს კი აქვს რაღაცა კაცო, ხმელიპური, მაგრამ ესეც რომ დაკარგოს, ცვლილებების შიში აქვს ამ ადამიანებს. და 12 წელიწადია, როგორც ჯორჯ ორუელის შესანიშნავ ნაწარმოებშია, ცხოველების ფერმაში, რომ ჩვენ თუ გადაგვირჩევთ ღორებს, მისტერ ჯონსი მოვა, აი ასე აშინებს ბიძინა ივანიშვილი ქართულ ხალხს, რომ ჩვენ თუ წავალთ, მიშა მოვა და ასე გიზამთ და ისე გიზამთ. მიშას დროს ძალიან კარგად გვახსოვს ის, რომ აქციები, მრავალ ათასიანი აქციები იმართებოდა. სამოქალაქო საზოგადოება ძალიან მაღალ დონეზე და რეალურად საზოგადოებრივი აზრი ბევრ ამას ნიშნავდა. მე ძალიან კარგად მახსოვს ისიც, რომ მიშა სადაც მივიდოდა, რესტორანში მიუვარდებოდნენ მელორ ვაჩნაძე, დაჩი ცაგურია, კიდე სხვა სამოქალაქო აქტივისტები და ჭამას არაც დიდნენ. მე არ მინახავს მიშას დროს ვინმე აი ეგრე რესტორანთან ეცემათ, მაგრამ მე კარგად ვნახე ირაკლი კობახიძის პრემიერ-მინისტრობის პირობებში თესეუს პირველ კორპუსთან ჩემსტოლ ბიჭებს და გოგოებს, როგორც ცემეს მაგისმა ზონდერებმა. კარგად ვნახე ნიკო მანაგაძის ცემა, სადაც ორივე მოძალადის სახე ჩანს და დღემდე არ არის გამოძიებული მათი აეს ქმედება. მე დამხვდნენ მაგალითად უნივერსიტეტთან და რომ არ მქონოდა მე ციზაკის სპრეი, ალბათ მეც კაცარავაზე მეტად მცემდნენ. დათო კაცარავა ისე ცემის აქციაზე, რომ რავი, მე რო ეგრე მომხედრო და დარწმუნებული ვარ, ვერ გავუძლებდი და მოვკვდებოდი. ამათ საერთოდ არ და ბოდიში საუბრო იმაზე, რომ მიაზროს ეს ხდებოდა რაღაცეები. ბოდიში გიხდი რა, კაცარავა ჩემთვის აი თავიდან ბოლომდე მიუღებელი ადამიანი რა. პირდაპირ ვამბობ, ამას ვაცხადებ ყველგან მითქვია, მაგრამ თუ ჩვენ ლაპარაკობთ სახელმწიფოებრივი აზროვნებით, როგორ შეიძლება ადამიანი თუნდაც ჩემთვის მიუღებელი იყოს, თუნდაც დამნაშავე იყოს, ასეც ემო როგორც დათო კაცარავა ცემის ამის დეტალად? ფაქტიურად რა უქნა ისიცი ადამიანს დაასახიჭრეს? კიდე ერთხელ ვამბობ, პოლიტიკური აზროვნებით განსხვავება, მე მაგალითად ხელისუფლებაში რო ყოფილიყავი, შეიძლება იმ მოქმედებებისთვის, რასაც კაცარავა, არა იმიტო კი არა, მე ვაშკაცი ვარ, გმირი ვარ და უნდა მივიდი აქ და რაღაცა უნდა გავაფრთხო, მაგიტო არა, დესტრუქციას აქვს სხვადასხვა ფორმები და მაგაში ნურავინ უშემედავება, მაგრამ ბიჭო, ადამიანი ცემეს გადააგვარეს და მერე სასამართლოზე მიიყვანეს იმ კონკრეტულ საქმეზე და კიდე აქეთ დააჯარიმეს რა. და ამხელა საზოგადოებრივი ინტერესი ტრიალებს, იმიტომ რომ საზოგადოებას გულახდილად გეტყვი რა, ის კი არ აწუხებს, რომ მარტო კაცარავა ცემეს. ყველაზე შეიძლება თვითონაც ცემო. ნებისმიერი. მე კაცავა რა ვარ, ოს ცემეს მიუხედავად იმისა, რომ კაცარავა ჩემთვის თავიდან ბოლომდე მიუღებელი პერსონა იყო, გამოვედი და ვთქვი რომ და დავგმე რომ ეს მიუღებელია. მაგრამ შენ ერთი რაღაცას არ დაგავისხლეს რა. რამდენად მიუღებელი ვარ მე ნაციონალური მოძრაობისთვის, ხო სისხლის მერად ვერ მიტანს ეს ხალხი რა. მე რომ ცემეს ამათ გაუხარდა ყველას. კაცარავასაც რო იცოდე რა, იფიქრეს რომ რა кайია ეხლა ეს ცემეს და აგერ ჩვენ მოედანი დაგვრჩა. მაგრამ ეს ბოროტება და არასახელმწიფოებრივი სისულელე კი არსად ხრება ჩემო ირაკლი, ბუერანგივით ბრუნავს, როცა შენ სახელმწიფოებრივი აზროვნების მაგივრად გადაშნია პრივატი, როცა შენ ფიქრობს მარტო შენი ქმედებებისთვის რა არის უკეთესი და არ გმობს სახელმწიფოებრივად იმ კრიმინალს, რასაც ჩადის სახელმწიფო, რომელსაც აქ მხოლოდ და მხოლოდ ლეგიტიმური ძალა გამოიყენოს, ძალაუფლება. და როდესაც სახელმწიფო ემგვანება სწორად თქვი შენ ჯორჯ ორუელის ფერმას, შენ არ დაგავიწყდეს რა, როგორ დამთავრდა ეს პოლიტიკური იგავარაკი ჯორჯ ორუელის. ღორები მისული ფერმერის სახლთან
ცხოველები მისული ფერმები, უბრალოდ ღორები მისული ფერმერის სახლთან, რომლებიც უყურებდნენ ფერმაში როგორ თამაშობდნენ ადამიანები ბანკოს. ხო? ხო, ხორაფელი არ მიშლება და სვამდნენ ვისკის. ბოლოს ხორებს ვეღარ გაერჩიათ რომელი იყო იქ ხორი და რომელი იყო ადამიანი მათ შორის. აი ზუსტად ეს არის ის თეზ მაგარი დასასრული მაგის. ხო, ეს არის ზუსტად ის ფიასკო, რაც ჩვენ გვჭირს ოპოზიციაშიც, პოზიციაშიც. ბიჭო, პოლიტიკას თუ ეხები, და ნებისმიერი დონის იმაში ხარ, ორგანიზაციაში ხარ, როგორ შეგიძლია შენ დუმილი შეინახო იმაზე, რომ შენ მოქალაქეს რა გაუკეთეს? ამათ ეგონათ რა, ნაცმოძრაობას ეგონა, კოცებს, პატარა პროკოცებს ეგონა, ეხლა ვინც გაილახნენ კიდე, რომ იცი რა, ამათ არავინ არაფერს არ ეტყოდა. და მე რო დამარტყეს ხელი კოცებმა რა, შენ რა, შენ მართლა შენ როგორ გგონია, როგორ მოხდა ეს ამბავი? თვითონ სტილი რა, ქართული ოცნების სტილი რა გახდა იცი? თვალის დანურჯება ვიღაცისთვის რა. ეს არის უკვე ამ ხელისუფლების დამახასიათებელი ხელწერა. არიან კილერები, როდესაც აკეთებენ მკვლელობას და ტოვებენ ხელწერას. არის პოლიტიკური ძალა, რომელიც ძალადობს და ტოვებს მის ხელწერას. ესა ქართული ოცნების ხელწერა. ნაცებს თავისი ხელწერა, მსგავსი რაღაცა დატოვის, გამიგე? ახლა ძალიან მარტივად გეტყვი და ამ თუთას გადმოგცემ სიტყვას ჩემი მეგობარო. რატო გაჩუმდა ყველა? ამათ ხუთი წლით ადრე დამიწყეს იმის გაკეთება, რაც გააკეთეს ახლა საზოგადოების წინააღმდეგ რა, 5 წლით ადრე. და ყველას ეგონა, რომ ეს დღე არ დაუდგებოდა მაგათ რა. და როგორც კი გამოავლინა ქართულმა ოცნებამ თავისი მახინჯი ძალა და ჩავარდნენ იმ მდგომარეობაში, როგორც მე, უკვე თავის განკლავება ვეღარ შეძლეს და უკვე საზოგადოების 5 წლით ადრე რო ყოფილიყო ეს შეკითხვები ქართულ ოცნებასთან, საზოგადოების აზრი 5 წლით ადრე გაიაზრებდა როგორი ხელისუფლება ყავდა. აი რა შეახლები სხვაობა? პრივატული არ უნდა იყო პოლიტიკას, როცა აკეთებ, უნდა იყოს საზოგადოებრივი. მიუხედავად იმისა, მე არასოდეს არ მქონია პოლიტიკური და პარტიული ინტერესები, შენ ეს კარგად იცი რა. ხო იცი, ის ფერმაში რომ არის თაგვი რომივა, ცხენთან თუ ვიღაცას არ დაიჩივლებს, რომ მე მგონი იმის იმას აპირებენო, ქათმის დაკლასო თუ რაღაცასო, ფერმაში რომ ხდება რაღაც რა, და ჩემი საქმე არ არისო და ბოლოს რო ყველას მოუვლიან რა, არავისი საქმე რომ არ არის და მე ფეხს რომ მოიტეხავს ამ ფერმის დირექტორის ცოლი და ბულიოს რო გაუკეთებენ, ბაც რო დაკლავენ თუ ქათამს რო დაკლავენ. აი ასეა რა, ვიღაცას დღეს შენ არევასები პიროვნულად და დაუშვებს იმის შესაძლებლობას, რომ დათოვნა გაანადგურონ. ან მე მაგალითად ალტინფოს რომ გაუუქმეს პარტია, რის გამო გააუქმეს? ანუ მათ ინტერესებში აღარ შედიოდა, ხო? ეს ცალსახად არის ძალადობა, ეს რანაირი არჩევნებია? მე საერთოდ არ მევასება ეს პარტია, არც იდეოლოგიურად, არც პიროვნებები არ მევასება, მაგრამ არადროს არ მივესალმები იმას, რომ აი ასე ამ გზით ვინმეს ებრძოლონ. ხვალ მე ვიქნები მაგ იმაში, რა ქვია, მათ რიცხვში, რომელიც ასე გამისწორდებიან. დღეს თუ ჩვენზე ძალადობენ, აი აქ რო წერს ეხლა ალიგატორიო თუ რაღაც რო უწერია იმაზე TikTok-ზე, როგორ ადარებთო კაცო? მიშას დროს 19 წლის ვიყავი და ძალიან კარგად მახსოვს და ასევე კასპელებს ახსოვთ, როგორ ვიბრძოდი იმ სისტემის წინააღმდეგ, რომელიც ჩაგრავდა ადამიანებს. და დღეს იგივე სისტემა ჩაგრავს უკვე სხვა ადამიანებს და მათთან ერთად მეც მჩაგრავს. და ჩემს თავზე გამოვცადეთ რეზინის ტყვიების როლა სპეცრაზმელებისგან უმოწყალოდ ცემა ადამიანების აქციაზე და თვალებში ნაცას გვაყრიან და გვეუბნებიან, რომ ეს არ უცემიათ კაცო და დავითკაც არავა, თურმე იქი დააშავა და 2000 ლარი დაუწერეს. სასამართლოზე სამჯერ ვარ უკვე მისული და სრული ის არის, რა ქვია, ცირკი, სანახაობა. მოსამართლე გავალდებულებს ბრალდებულს, რომ ბრალმდებელმა რომ დაგაბრალა შენ, რომ ასე გააკეთა ამან, შენ უნდა დაამტკიცო, რომ აი ასე არ გაგიკეთებია. რასისტულელია ჯერ რომელ სასამართლოზე და პროკურატურაზე ლაპარაკობენ, რომ თავისუფალი. მე რატო უნდა დავამტკიცო ჩემი უდანაშაულობა, როცა სხვა მაბრალებს, რომ ამან ეს გააკეთა? მან უნდა დაამტკიცოს ნებისმიერ ევროპულ და ამერიკულ სასამართლოში ასია. საქართველოში პოლიციელი იტყვის, რომ ამან შემაგინა და ზუსტად მაგ დროს უფუჭდებათ ეს კამერები, კაცო, სამხრე კამერები. ზოგს უარდება დავლა, ზოგს უფუჭდება, ზოგს დაავიწყდა. ხო, უნდა მიხვდეთ თქვენ, კაი ადამიანებო, რომ ჩაოლებრივი მასკარადია.
და იმაზე მელაპარაკებით რომ თურმე ძალადობა მიშას დროს ხდებოდა დღეს არ ხდება. ნათია ბაჩალეიშვილი რომ დაიკარგა ტყეში და მკვდარი იპოვეს. იპოვეს კი არა ვერ იპოვეს კაცო საერთოდ ეს გოგო ხო ვერ იპოვეს თუ მანქანაში მკვდარი იყო. მანქანაში ეგ ერთი მანქანაში გაგო ხო ეგ ერთი 2008 წლის ომის დროინდელი სპეცრაზმელები კოდორის ხეობაში სპეცოპერაციის დროს ისინი ზოგს შტეფცელი აუფეთქდა ზოგს მანქანა დაეჯახა ქუჩაში და 8 კაციდან თუ რაღაცა უკვე ნახევარზე მეტი მკვდარია და საეჭო ვითარებაში გარდაიცვალა კაცი მოდიოდა კასპში კასპი თბილისის მარშრუტკაში გავიცანი რომელსაც ვუყვები რომ მეთქი ხელისუფლება როგორც კი მოვიდა ქართული ხნება როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში რუსულ მხარეს გადასცეს ქართველი ჯარისკაცების სიები და კაცს გაეცინა და ამოიღო ტელეფონი და სკრინშოტით მაჩვენა თავისი სახელი და გვარი რომ რომელიც იყო 2008 წლის დროს მონაწილე იმ ომის და ასევე იყო სპეცრაზმელი თავისი სახელი და გვარი მაჩვენა როგორ არის მათ ბაზაში აი ესე გადასცეს იმას რა ქვია ჩოლები მოღალატეები კოლაბორაციონისტები გვიზის მთავრობაში და მელაპარაკება აქ ვიღაცა იმაზე რომ მაში რო ხდებოდა დღეს ასე არ ხდება ხო სადარბაზოსთან რომ მოვდიოდი და ხალხი რო ხდებოდა და შიშით ამოვდიოდი და შიშით გავდიოდი და მერე ღამე საერთოდ არ დავდიოდი თურმე ეგეც ის ყოფილა მოტოციკლეზე რო პროცესს გვიჭერდნენ და გვიზიანებდნენ ტექნიკას ეგეც ტყუილი ყოფილა რა ვიცი აი თქვენ შეადარეთ ეხლა машин рахтებოდა და როგორ ხდებოდა იმიტომ შევცვალეთ ის მოძალადე რეჟიმი რომ აღარ გვინდოდა ეგეთი და რა მივიღეთ უარესი მივიღეთ და კასპში მაგალითად საკრებულოს ხდომაზე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ ხელი დამარტყა ფიზიკურად იძალადეს და ასევე კიდე საკრებულოს აპარატის სიმა რა ქვია ხელმძღვანელმა რომლებსაც ბრალი წაუყენა პროკურატურამ გორის პროკურატურამ და 5000 ლარიანი გირაოთი გამოვიდნენ ნუ რა ვიცი ჩემზე ზალადობენ ჩემს რა ხა კარგად ამ გამოსულა ნახე ჩემი ოპტიმიסטי დედაც მოუტყან რა სადიზნები არა რა სამბობენ იცი აი რეიცი რა არის კი ოცნება არ არის კარგი მე განა ეგენი მომწონს მაგრამ აბა ვინ უნდა მოვიდეს კოალიციურ მართლობაზეც არაფერის მე მიშას დროსაც ასე ამბობდნენ, რომ აი მიშა რო გაუშვათ, ვინ უნდა მოუვიდეს და რა ვიცი, მართლა ჩვენი ყოფისა და ჩვენი ქვეყნის დედაქალაქი ირაკლი ადგილაზე უკეთესი არავინ არ არის რა. ერთ ცნობილ ფრაზას შევახსენებ მაგ мотиваციის ავტორს. შეუცვლელი არავინ არავს, არ არსებობს. ეს არის მათი საყვარელი ფრაზა. როცა ადამიანებს აუბედურებდნენ, შეუცვლელი არავინ არ არსებობს. მიფიქრონ ამაზე რა. და ახლა რა შეიძლება ყველაზე მეტად ალბათ ყველაზე მძიმე საკითხი რაც არის ყველაზე მძიმე ატამელი დედაშენი ატამელი არ მესმის. არა, იქ ვიღაცამ დააკომენტარა რა, ატამელია ეს ახალგაზრდაო, ატამელი შენახარ ბიჭო. ატამელი დედამისია. ხო და რა მინდა იცი რა თქვა, აი ყველაზე მეტად მткиა. კასპი არის ის ადგილი, გოგიში დათო კასპი არის ის რაიონი, სადაც გიორგი სააკაძე, გიორგი მაზნიაშვილი, დავით გურამიშვილი, მიხეილ მისა ივანე ჯავახიშვილი სოფელი ხოვლიდან, აი ესეთი ადამიანები ცხოვრობდნენ და ტატამელი აი შენ სადაც ცხოვრობ. მაგრამ იმას არ ვაკადრებ, უბრალოდ შენი ოჯახია ტატამი, თორე შენ შეიძლება რა ვიცი გურიაში, აჭარაში, სამეგრელოში ცხოვრობ და ჩვენს კუთხეებს და ქალაქებს შეურაცხყოფას ვერ მივაყენებ, არც მაქვს ამის უფლება და შენ აი უზრდელებს კიდე ყოფნით იმდენი უფლება, რომ კასპზე ეგილაპარაკონ შიდა ქართლის გულზე, სადაც ბევრი რამე წდებოდა. აი ვიცი, მე ხა შენზე კარგ პასუხს მაგნა ბიჭოს ვერ დაუბრუნებ და რისი თქვა მინდა, იცი? არ შეიძლება ყველაფრის კარიკატურულ მდგომარეობამდე მიყვანა. კარიკატურული მდგომარეობა რა, იცი? აი, როდესაც პროპაგანდა ამუშავებს თემას რა, ვიღაცას ტატამას უძახის, ვიღაცას იმას უძახის, რა ქვია, ეკაყუში ტაშვილს უძახის. ნამდვილად გეუბნები და განაუყურებ ასეთ რაღაცებს, იცი? რატო სწავლობ? სწავლობ ქვეყნის უსაფრთხოებას უნდა სწავლა რა. და როდესაც ვაკეთებ მონიტორინგს, ღია წარუების მიხედვით რა ხდება, როგორ ხდება რა. ესე იგი, თავარი არის რა, იცი? აკეთონ რაც უნდათ. საზოგადოებას არ მისცენ შავი პოლიცკი და სანახაობად ხან ტატამიანა ხონ, ხან ხუშიტაშვილის ტრაკიანა ხონ, ხან ვიღაცა გაწირონში დარგოლიდან და გახდეს საჩვენებელი სცენა როგორც აბონაროლა დაწეს ისე. აი დაახლოებით როგორი მომენტია, იცი? უნიჭო სანახაობების მაყურებელი გახდა ქართული საზოგადოება.
ჩამოშ ირატო იცი რატო გახდა უნიჭოს მეტი მოთხოვნა რა აქ და კმაყოფილდება ამ უბედურებით რა ამ სიცრუით ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი ხა შენ თქვი რომ აი ძალოვანი უწებებიდან გული გამოხატე უწყვეტა გამოხატე რომ ესეთი რაღაცა ხდება გადმოიბარებენ გადაიბარებენ ქართული ოცნების ყრილობას ხო უყურე რომ გააკეთეს რა იყო რა მე ბოლომდე გითხრა არ მიყურებია მაგრამ როგორც კი ერთ პატარა ფრაგმენტ შევხედე თვალი და შევხედე ყველაზე მეტად რა მეტკინა იცი აფილირება საზოგადოებისთვის საყვარელი ადამიანების სპორტსმენების აი ქართული ოცნებისთვის მნიშვნელობა არ აქვს მაგალითად შენ საყვარელი სპორტსმენი ხარ თუ ცნობადი მეტრაკი თავარია შენ იყო პერსონა შენ სოციუმში რომელიც გამოადგება პარტიას რა ქართულ ოცნებას არ გააჩნია იდეა ქართულ ოცნებას არ გააჩნია ღირსება ქართულ ოცნებას არ გააჩნია პოსტულატი იმისთვის რომ რაღაცა დონეზე ნიშაზე დადგეს გამიგე ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი მე ამას წინად კრიტიკული პოსტი დავდევი და ლაშა ტალახაძე მართლა იცი რა არის წარმატებებს უსურვებ ლაშას საქართველოს სახელით და გამიხარდება აი ქვის კემპირი მიქნია თუ ერთი ჩვენ სამშობლოს ვინმე ასახელებს ვიჩო ამაზე დიდი სიკეთე რა იქნება და ამაზე დიდი წარმატება რა იქნება მაგრამ როდესაც წარმატებული სპორტსმენი ხდები ქართული ოცნების რიგითი მხარდამჭერი იმიტომ კი არა რომ პოლიტიკური აზრი გაგაჩნია არამედ იმიტომ რომ დღეს პარტიამ ეს შემოგტავაზა რომ შენ გქონდეს ხოდი გახსნილი ეგა გულისადგენი რა ნებისმიერ სპორტსმენს არა აქვს ვალდებულება მივიდეს და ამათ პოლიტიკურ ტრაპეში მონაწილეობა მიიღოს მაგრამ ეს გახადეს აბეზალოკა და კაცი რომელიც იძახის რომ მორწმუნეა იძახის რომ ესეთია ისეთი ტალახაძეზე ვამბობ აღმოჩნდა ამ ყრილობაზე ცნობილი მეტრაკის გვერდით ალიკო ბერგერის გვერდით და ბუნებრივია ბიჭო დაისმება ეს შეკითხები მაგის დედავატირე რა სათყოფა რატო მორწმუნე ადამიანები კიდე კაზინოებს არ უკეთებენ რეკლამას რა და გადახედავ თავი ამ რეკლამას გულახდილად გეტყვი ირაკლი მე დეტალურად შემიძლია მაგ თემაზე მე არაერთხელ ვისაუბრე და ამას იმიტომ კი არ ვლაპარაკობ დღეს რომ ლაშა-ტალახაძეს მივაყენო ჩრდილი არა ამას იმიტომ ვლაპარაკობ რომ როგორ შეიძლება ერისთვის ძვირფასი ადამიანები ასე გააუფერულო რა დატოვე ის ლაშა-ტალახაძე ბიჭო იქ სადაც არის დატოვე რას მოგიტან შენ ლაშა-ტალახაძის მიკერება პოლიტიკურ იმაში რგოლში აი კაცურად მითხა ხო არაფერს არ მიცემდა ქართულ ოცნებას ახლა იმას რომ რა ლაშა-ტალახაძე არ მისულიყო მაგათ პოლიტიკო არ დაევალდებულებიეთ მაგას რო კითხო შეიძლება თავისინებით მივიდა იქ მაგრამ ჩვენ ხო ვიცით როგორ ხდება ეს მიუნხენის მეთოდით ხალხის დავერბოკება და აფილირება მე რე საკუთარ პოლიტიკურ ტანში არა ქართულმა ოცნებამ ამას ხელი მოაწერა ქართულმა ოცნებამ ეს იკადრა და რა ქნა იცი იქ ბევრი გახრწნილი ადამიანი იყო რა და დარწმუნებული ვარ რომ ლაშა ტალახაძე ყველაზე სუფთა ადამიანი იყო უბრალოდ თავისი სიბრიყვით მოუვიდა ეს და იცის კიდე რითი მოუვიდა მე გავაკრიტიკე რატო იცი როდესაც ადამიანი შეიძლება გახდეს მსოფლიო ჩემპიონი როდესაც იცი შენი დისციპლინა როდესაც იცი სპორტული გეგმის მიხედვით როგორ მიხვიდე სიმაღლეზე უნდა აიღო მაშინ პასუხისმგებლობა იმ ადამიანების მიმართ ვინც 200 ლარი მიცა პენსიონერებს გამიგე და 10000 ლარი თვითონ დაინიშნა პარლამენტში და ვიცი რომ ეს ამტკივნეულია როცა მე მისი მიმართულებით ვლაპარაკობ მაგრამ როცა ამას ვლაპარაკობ ეს არ ახება მარტო ტალახაძეს რა იცი რა უდგათ მთელი რიგი უდგათ არ ვიცი ახლა შენ წაგიკითხია თუ არ წაგიკითხია ჯორჯ ორველის პოლიტიკური საგა ესეთი ბესტსელერი რა 1984 1984 სალამ მომაწოდე გესმის ო მესმის ო აი იქ არის აღწერილი ხო აი შენ ყოჩაღ მაქაგაქ რა ჩემი სამაგიდო წიგნი იყო სანამ საქართველოს დავთვევდი ვისაც არ წაუკითხია მინდა ვთქვა რომ წაიკითხოს იმიტომ რომ დაინახავს თავის რეალურ მდგომარეობას მაგ ყველაფერში რა ესა უმძიმესი ნაწარმოები ჩვენი ყოფის და ჩვენი რეალობი სადაც ყველას უშვებს და შპიონობს და მამაძაღლობს და გაიგე ისო შენო მეგრულენას რო დასენიო და ირაკლი ბეკუას ერთი პასუხი გაგვეცი ვინ წერს ამას ზურაბი ვიღაც რა ვიცი ზურაბი ესეც სეპარატისტი იქნება იმათი გული ხო აი თუნდაც კარგი მე ხარ ვაპირებდი ამეთერში მაღაზიის საუბარს მაგრამ მინდა
პირველ რიგში მინდა დიდი სიყვარული გამოვხატო იმ კუთხის მიმართ, რომელიც ყოველთვის იდგა საქართველოს გვერდით, იდგა განსაკუთრებულად და წარმოადგენს საქართველოს განსაკუთრებულად. მაგრამ ადამიანები, რომლებიც ასე იმალებიან ზურაბის, ჯუჯუჯუჯუ, მუჩუჩუჩუჩუს გვერდზე, ტელევიზია, მუტუს გვერდზე, მე გავარკვე მარტვილის ტელევიზია ყოფილა მუტუ. ხო. და კიდე ესეთი კოლგის ქვეშ იმალებიან, რომელიც ითხოვენ სამეგრელოს დამოუკიდებლობის აქტს, სახელმწიფოებრიობის აღდგენას, ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ თითქოს სეპარატიზმი მაინდამაინც დიდი ცოდვა არ არის და დასაშვებიც კი ახანდახან, ადამიანები, რომლებიც ქართველებს უძახიან ოკუპანტებს, შეურაცხყოფას გაყენებთ კი არა თქვენი დედა შევეც. თქვენი დებილი დედა მოტყა, რაც საქართველოდან წამოვედი, მის მერე ამოიღეთ, ხმა თუ არა დაწყებული უშიშროების სამინისტროდან დამთავრებული ნებისმიერ უმაღლეს ჩინოვნიკამდე დედას მოუტყნამდი, თუ თქვენს ადგილს არ მიგიჩენდათ საქართველოში რო ვიყო ამ ცოტას. და ვისმენ ბიჭო ამათ იდიოტობას, სეპარატისტულ მიმართულებას და თურმე ევროპული ღირებულებების დაცვა ყოფილა ეს ყველაფერი. ოკუპანტებს გვეძახის, ოკუპანტებს გვიძახის საქართველოში, ქართველებს გვიძახის ოკუპანტებს, ვიღაცა გამოყლებებული და შეურაცხყოფას ვაყენებ, შეურაცხყოფას ვაყენებ კი არა, არ მინდო და ენაწამები წა თქვენი დედა შევი, თქვენ მეგრელები არ ახართ. არავინ არ მიაყენოს მეგრელებს შეურაცხყოფა, რომ თქვენ მეგრელები დაგიძახოთ. თქვენ ახართ სამეგრელოში დამალული ნაბოზრები, რომლებიც აკეთებთ რუსული დაზვერვის გეგმას. ბატისლავ არძინბას თამომავლები არიან რა. ეს ვინ არის? ეს კიდე გამოყლებებული ვიღაცა ირაკლი ბუკი ამის დებილი დედა შევეცი. ახლა თუ მიყურებს დაჭრას ეს ვიდეო და შეტენოს დედამის უკანალში. ჯერ ვინ აძლევს ბიჭო ამას დაფინანსებას იმის გულისთვის ტელევიზიები აკეთოს მეგრულიენი ტელევიზიები. ახლა მე ვიტყვი ერთ სათქმელს რა, სანამდე ამ თემაზე გავაგრძელებდე ლაპარაკს რა. მეგრული და სვანური ენა არის დამოუკიდებელი ენები, ნამდვილად ენები არის ესენი. ოდითგანვე იყო წინა ქართველური ენები და მე ახლა ფონეტიკურ სიღრმეებში არ შევალ და ლინგვისტურ სიღრმეებში არ შევალ, რა უნდა უპასუხო ბიჭო ამ გენს იმაზე უკეთესად ლევან ღვინჯილიამ რო უპასუხა ენათ მეცნიერმა და მერე იმას დაარქვეს ნამეგრელარი ქართველი. და ახლა უშიშროების სამსახური დუმს აგერ ბატიაშვილმა გააკეთა განცხადება, ესა უშიშროების მინისტრის მოადგილია, პირველი მოადგილია, რომ ისაო ჩვენო ვიცითო ქვეყანაშიო ვინ არიანო აგენტებიო, მაგრამ სახელმწიფო უშიშროების სამსახურის მთავარ ამოცანას და საბრძოლო ალგორითმასო არ წარმოადგენს ქვეყანაში აგენტების დაკავებაო, ჩვენო კონცერტებს არ ვგამთო. მე ამის დებილი დედა შევეც საქართველოში რო ვიყავი ბიჭო, შევისწავლე ამ ბატიაშვილის საქმე და ცოლი უამრავი კარტის მფლობელი და თანხები რაღაცა კოლოსალური ზეთ, სავაჭრო ფართები, უცხოური მანქანები და ეხლა რა უნდა გული უნდა დამწყდეს მე ამ სეპარატისტ მოღალატეთა ჯგუფზე? მე ამაზე კი არ უნდა დამწყდეს გული, მე ამ ბატიაშვილზე უნდა დამწყდეს გული, მე ამ იმუშიშროების მინისტრზე უნდა დამწყდეს გული, მე იმ ივანიშვილზე უნდა დამწყდეს გული, რომელიც ამ ყველაფერს არ უკეთებს ელემენტარული იმას რა ქვია მონიტორინგს. ამას გავცემ ერთი კიდე პასუხს რა, ვლადიმერ ვლადიმიროვიჩიო, შენი დედა მოვტყან, პუტინ ხუილო, ფაქ რაშა, შენი დედა შევეცი მე შენ რუსეთში. არ მოტყანეს ტყინი ბიჭო, ჯერ რუსეთის დროშებით გავს ეს. იცი რა არის ირაკლი, გულახდილად გეტყვი ახლა. მე რუსების წინააღმდეგ ოფში ყოფილვარ ჩემი ქვეყნის დასაცავად რა. გულახდილად გეტყვი. აი რასაც მაგალითად აი პირდაპირ გეტყვი. მე ახლა ეს კატეგორია ვინ აქ რას ტროლავს აზია რა ვარ, მაგრამ საჯაროა და იყოს და იყოს რა. დღეს საქართველოში უსაფრთხოების მიმართულებით რაც ხდება რუსეთის თემის ხელის დახვევით, ეს თემაც გაბუქებულია მინდა ვთქვა. პირდაპირ გეუბნები რა, ამას გეუბნები პირდაპირ, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში ასეთი თამაში უსაფრთხოებაზე არ შეიძლება ძმაო, მაგრამ ამის მონიტორინგი ცივინ უნდა გააკეთოს, ამის მონიტორინგი უნდა გააკეთოს ისეთმა ადამიანებმა, ვინც არიან პროფესიონალები. გაყრილია სახელმწიფო უსაფრთხოებიდან ძმაო ყველა პროფესიონალი. ეხა მაგერ ფაქრაშაო კი არა რო უძახი, აგერ გეუბნება რა, ვიღაცა ბუკია და გეუბნება ვიღაცა ყინჯილია, რო ისაო რა ქვია დედამოწყრული შენო, მეო მინდაო სამეგრელოს ის მინდაო რა ქვია სახელმწიფოებრიობის აღდგენა მინდაო. რას ეუბნები? პასუხს ვერცემ.
სახელმწიფოებრივად, სამართლებრივად ასეთ ადამიანებს შეხედეო ევროპაო, ევროპაში რა ხდებაო, მულტიკულტურული ღირებულებების დაცვა მიდისო, ერთი ჩადი ბასკეტში, ესპანეთში და ნახე ბასკებს რას უშვებიან იმის გულისთვის, რომ სახელმწიფოებრივების აღდგენა უნდათ. ცენტრალური ხელისუფლება, მაპატიე, ცენტრალური ხელისუფლება, ცენტრალური ხელისუფლება უგზავნის სპეცნაზს და თავზე ამხობენ ყველაფერს იქ. ეს არის რეალობა, ჩემო ძმაო. ეს არის ევროპა. მითუმეტეს შენ ალბათ კარგად იცი, რომ ესპანეთი არის ძალიან ლიბერალური ქვეყანა. ძალიან ლიბერალური ქვეყანაა, რომელიც სადაც მართლა დაცულია ადამიანის უფლებები და ყველანაირი მიმართულება, მაგრამ როდესაც ესპანეთი უყურებს თავის სახელმწიფოებრივი გრევის საფრთხეს, ცენტრალური ხელისუფლება აგზავნის სპეციალურ დანაყოფს და დედას უტყნავენ ყველას. ბიჭო, მე რა მიკვირს იცი? ბავშვებმა მეგრული არ იციანო, კაცო, და სკოლაში ასწავლეთო. თქვენ ოჯახებში იზრდებიან თქვენი შვილები და მეგრული სწავლას რაღა უნდა, რავი. საზღვარგარეთ რო ვიყო ახლა მე სიტყვაზე, შენი შვილი ერთი ხომ ან დაიბადა საფრანგეთში და ქართული ენის სწავლა იმას მოსთხოვე, მაკროს მოსთხოვე თუ ლეპენს მოსთხოვე და მაგათმაც დაგინიშნეს მასწავლებელი და ქართული ენა, რა ვიცი, ეხა ხო არ ვადარებ ახლა იქ ქართულ ენას, აქ მეგრული სიტყვაზე ქართველური გასაგებია, მაგრამ არიციანო მეგრულიო, კაცო, ასწავლეთ მერე თქვენს ოჯახში იზრდებიან ეგ ბავშვები და სანამ ბახში მიიყვანთ, მანამდე შეგიძლიათ მეგრულად ელაპარაკოთ. რატომ არ ელაპარაკებით? თუკი თქვენ არა გაქვთ მხედველობაში და გუნებაში ის, რომ მომავალში სახელმწიფოებრიობასაც მოითხოვთ. რეგიონალური სტატუსი. რა რეგიონალური სტატუსი? მე ბოდიში მე მაქსიმებში ვერ შევალ ახლა ამ წუთას, მაგრამ რა არიცი, კარგად უთხრა, მაგათ გამსახურდიამ რა, კონსტანტინე გამსახურდიამ, უთხრა ჯერ აფსუებს რა. იმ ერისო ენის დედავატირეო, რომლის ენის ერის დამწერლობის შემქმნელი ცოცხალი არიო რა. ვიცი ხო, ეგ მაგარია. მეგრულ ენას რო იყენებენ საკუთარი დესტრუქციული ქმედებებისთვის ეს ნაბოზრები ესენი, ჩვენს უსაყვარლეს კულტურას რო იყენებენ, ძირწველ ქართველურ კულტურას და ჩვენ ქართველებს ვიძახიან ქორთუებს, ბიჭო, ეს ნაბოზრები. როგორ შეიძლება მეგრელი და ქართველი ერთმანეთისგან გაარჩევა? თუ მიყურებს ვინმე ღირსეული კუთხიშვილი, ვინცა მეგრელი, ხო, იმას ალბათ ყველაზე მეტად შეურაცხყოფად მიაჩნია ის, რომ შენ გაყო ეს ორი მცნება, ქართველი და მეგრელი. კუთხეა ჩვეულებრივ, როგორ შეიძლება მასე გინახია შენ სვანებში სეპარატიზმი? არასოდეს არ მინახია რა, რომ სვანს ქონოდეს ისეთი განცდა, ან სვანებში იყოს ესეთი რაღაცა, რომ აი ჩვენ ხალხი სახელმწიფო გვინდა და ხალხი მითუმეტეს იმისა, შენ კარგად იცი, როგორც კოლხებს ისე სვანებს ტრაბონი იხსენიებს, ჯერ კიდევ როდიდან, პირველი საუკუნიდან. ესენი იყო ტომობრივი ენები, მაგრამ არავის გული არ დაწდეს, მაგრამ მასე მაგნაირი ენები, ამე არ ვადარებს სვანების კულტურას და ლაზების და მეგრელების კულტურას, აფრიკული ტომების კულტურას, მაგრამ ანალოგიური იქაც არის ენები, მაგრამ დამწერლობა არა აქვს. საქართველოში დაწინაურებული კულტურა ეს იყო და არის და დარჩება ყოველთვის ქართული კულტურა და იმ სვანეთშიც და იმ სამეგრელოშიც ინახება ქართული კულტურის უდიდესი შედევრები, როგორიც არის ბიბლია, სახარებები და ასე შემდეგ და რელიქვიები ჩვენი რწმენის ერთიანობის. აღა მე აუხსნა ამდენი დიოც რა ერთიანებს ერის სიმბოლიკებს, რა ხასიათია ერს, რა გეოფიზიოლოგიური მოცემულობაა. მე ამათთან დიალოგში რო შევიდე, დედას გეფიცები, ეს იქნება მათთვის ძალიან სერიოზული პრივილეგია. მე ამ იდიოტებს დუელის ღირსა დავრჩნობ. ცნობისთვის, რომ იცოდი, მე უბრალოდ გული მტკივა, რომ უღურებ უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის დესტრუქციას ჩემს ქვეყანაში და მწუხარ, რომ ამაზე არ არის რეაგირება. რა უყო, აღა დაუჯდი აქედან და შენ მეგრელებს შეურა, მეგრელებს არა, შენი დედა შევეცი. ეგენი არ არიან მეგრელები, ეგენი არც ქართველები არ არიან. სამეგრელოში მცხოვრები ქვეყნის მტრები არიან, რომლებიც ქართველებს გვიძახიან ოკუპანტებს და გამოვიდეს ერთის პროჭიაშვილი, რომ ეს ვიღაცა ირაკლი ბუკია. და ეგ რო დამდგარა და ამონტაჟებს ამ ვიდეოებს, ხან რა ნახალკას მტენის და ხან რა ნახალკას მტენის რა. ხან ის არ მოწონს, ამის ლექსი არ მოწონს, ხან იმის ლექსი არ მოწონს ქართული ლიტერატურიდან და ასე შემდეგ. ესენი ვინ არიან? როგორ შეიძლება ყველაფერი დაიყვანო? არა, იცი რა არის ეს? ეს არ არის მათი ბრალი რა, ეს არის ცენტრალური ხელისუფლების ბრალი. ეს არის სერიოზული პრობლემა. პრობლემა რა არის, იცი კიდე?
აი ეს კუთხურობა უნდა მოისმოს რა. ქართლელებს ყველაზე კარგად ესმით მათი ქართველობის ამბავი. არც ერთი ქართლელი არ იტყვის იმას, რომ აი რო ეტყვი, რომ საიდან ხარ, არ გეტყვის, რომ ქართლიდან ვარ. პირდაპირ გეტყვის რა, კასპიდან ვარ, ხაშურიდან, გორიდან ვარ, ან ქარელიდან. ბიჭო, ეტყვი ვიღაცა საიდან ხარ და სამეგრელოდან ვარ, სვანეთიდან ვარ, კახეთიდან ვარ. ვინ გეკითხება რეგიონალურად, კაცო, საიდან ხარ, მითხარი, თელავიდან ვარ, მესტიიდან ვარ. რასფია იქიდან ვარ, აქედან ვარ. ანუ რა პრივილეგია ახლა, რომ ვიღაც მეტყვის, რომ მე სამეგრელოდან ვარ. რა, ჩემზე მაგარი რითია, კაცო. აი ეს კუთხურობა გუპავს, კაცო. და მეფეების დროსაც ესე იყო, რომ ის იმას არეხმარებოდა, ის იმას წაკიდებული იყო, მე გაიქცეოდა იმ სამეფოში. მოდი რა, ყველამ იქართველოს, ვისაც შეუძლია ქართველობა. და სეპარატისტობას კიდე თავი დაანებო, შენს ვიდეოში რო არის ერთი ის, რა ქვია, იდიოტი რო ამბობს. მეგრელები გააქართველესო, კაცო. თან წუხარებით ამბობს რა, დამწუხრებული ამბობს, რომ გაქართველდნენო და აიო ენა აღარიციანო ბავშვებმაო. ვინ დაუშალა კაცო ასწავლე, შენს ოჯახში იზრდება, შენ საკვანში, შენ რა ვიცი, მე ხო არ მოვედი და ხო არ მივაფარე ყურებთან რაღაცა, რომ მეგრული იავნანა არ მოესმინათ. რავი, უმღერე, ელაპარაკე. ჯერერთი ირაკლი რა არის, იცი? ჯერერთი მე როგორც ქართველი მევთვლი, რომ მე მეგრულიც უნდა მესმოდეს და სვანურიც უნდა მესმოდეს. როგორც ქართველი მე ამას ვთვლი ამას ჩემს ვალდებულებად. რამდენად შევძელი ეს სხვა თემა ლინგვისტურ დონეზე, მაგრამ მე მეგრულიც მესმის და სვანურიც მესმის. თუ ვინმე საინტერესებს რა ეს თემა და ახლა რა შე ინტერნაციონალიც ახლა შენს დედასაც შევეცი, მართლა უცხოეთის აგენტი ხარ რა. აჭარელი ვარ და აისა ვარ და რა პრივილეგია მე რე მაგას რომ ვობ თქვი რა, რო ხარ ბათუმიდან, ხულოდან, ქობულეთიდან, თუმცა ქობულეთელები აჭარლად ართვლიან თავს და ისედაც ამავე ქობულეთიდან ვართო. არა, ეს ერთი წუთი ბოდიში ხდი რა, არ მინდა თემას გავექცე საუბრის რა, ყველა კუთხე ძვირფასია, მაგრამ ეს ადამიანი ნამდვილად ეს რაცა ის ბიჭო, უზრდელი ეს ისა უცხოეთის არა, მე ასეთ ვირთხებს ვერ გამოვეკიდები ნამდვილად რა, მე მაგათთან დუელში არ შემდივარ. რისი თქმა მინდა, იცი? უბრალოდ ცუდია, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ქართველები აი ესეთ ეს სისუსტე არის. სისუსტე არის ამ ეტაპზე ჩვენ საზოგადოებაში და ეს ის მტერმა განალიზებულია ჩვენი მორალური მდგომარეობა ირაკლი და ზუსტად იმ წერტილში გვირთხამ სადაც ჩვენ გვტკივა ყველაზე მეტად და ზუსტად როგორც რაც მოხდა აფხაზეთში, რაც მოხდა ცხინვალში, ანალოგიური თემის და მუხტის დაკავება უნდათ დღეს ამ ნაძირლებს და გამოდიან იქ და რაღაცა აი სხვა შირმი დაკეთებენ ამას. მე სიღრმისეულად შესწავლილი მაქვს ყველაფერი და ამაზე მასალებიც არის იმდენი დიდი ხანი, უკვე სასამართლო ჩატარებული უნდა იყოს და ამათ მიჯილი უნდა კონდეთ, მაგრამ რეალურად რატო არ ხდება ეს? ესენი არიან რა კატეგორია, იცი? ესენი არიან ახალაიები. ახალაიები არა, მთლიან გვარს არ ვეხები. აი ეს ძმები, პროჭები, ახალაიები რო იყვნენ, მეგის ქარდავარო იყო, იქ რო კოხთა კოდუა ყავდა და ესეთი ტიპები, რომლებიც პირდაპირ გეტყვი რა, როგორც კი სამინისტროში კარი ჩაიკეტებოდა, ეგენი ქართულადაც არ ლაპარაკობდნენ. და იყო შემთხვევა, როცა თავდაცვის სამინისტროში ვიყავი, აქ რა გინდოდა, რატო მოდიოდიო, თუ მეგრული და კომპიუტერი არ იცოდიო. აი როგორ ქონდათ სახელმწიფო უწყება გახდილი, გესმის? და ეს ესეთი სეპარატისტული გამოვლინებები პირდაპირ გეტყვი. ეს იცის ჩვენმა მტერმა, ჩვენმა სტრატეგიულმა მტერმა და ამაზე თამაშობს. დაზვერვის სამსახური მარტო ის არ არის, გითხარი მე შენ ამ ბლოგის თავში, რომ შეისწავლოს მხოლოდ გარეწყაროებით რა ხდება. არა, ის შეისწავლის გარეწყაროებით, შიდაწყაროებით, აგენტურის მეშვეობით, ასე ეკონომიკური სფეროთი და სხვადასხვა მიმართულებით ფსიქომორალურ სინჯს დაგიდებს და იმის მიხედვით დაგეკმაოს სტრატეგიული დაზვერვის დეპარტამენტი შენს წინააღმდეგ, შენი ერის დესტრუქციის წინააღმდეგ რა უნდა გაკეთდეს და შემდეგ გაატარებს აქციას. ეს არის ამ შემთხვევაში აქცია ქართული ერის და ქართული სახელმწიფოების წინააღმდეგ. და ესეთი ტიპები დღეს არიან ბიძინაივანიშვილის გვერდით, როგორც იყვნენ სააკაშვილის გვერდით და ჩვენ თანაცხოვრება გვიხდება ესეთ ანტისახელმწიფოებრივ ელემენტებთან და მიტო ვერ ვითარდებით, მიტო ვერ მივდივართ წინ. ეს გამოხატულია, ეს სეპარატიზმი შეფუთულია და გამოხატულია ხანდახან ნეპოტიზმით. ნეპოტიზმი, სინამდვილეში უფრო სიღრმისეული მოტივებია მაქვს დაკავებული.
აი ამის თქმა მინდა ამაზე მე ძალიან დიდი საუბარი მინდა გავაკეთო, მაგრამ დღეს დღევანდელი ბლოგის თემა ეს არ არის რამე გუბარო. მოკლედ ნელ-ნელა წავიყვანოთ დასასრულისკენ. კი ბატონო. აქ უკვე პირველის ნახევარია. კი, თუმცა ვიტყვი რომ აყურებელი იყო, თავისი აზრი გამოხატეს. და რა თქმა უნდა, კარგია ეს რომ გამოხატეს. კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველას რომ გამოიწეროს ჩვენი არხი, გააზიაროს და მხარში დაგვიდგეს აი ამ ქმედებით თითოეულ სიმართლეს დაუდგეს და თავის დაუდგეს პირველ რიგში გვერდზე და ირაკლი მე შენ მოგცემ სიტყვას ჩემ მეგობარო და შემდეგ მე ვიტყვი და სრულად იცე. აი ესე უნდა ფიქრობდეს ნებისმიერი მეგრელიც, სვანიც, იმერელიც, კარლიც და ქართლელიც. პირველ რიგში ქართველი ვარ და მერე მეგრელიო და ეს არის სწორი აზროვნება და არა ის, რომ გააქართველეს მეგრელები და ენას, რავი, იმის რა ქვია, მეფეების დროს სულ არ იყო სკოლები, მაგრამ ძალიან კარგად იცოდნენ მეგრული. თქვენ თუ დაკარგეთ თქვენი მეგრელობა და არ გინდა თქვენ შვილებს ელაპარაკოთ მაგენაზე, როგორ რასაც ეძახით თქვენ, რომ შობლიური ენაა და არავინ არ გართმევთ მაგას, რავი, ხა მე ვერ დაველაპარაკები, არც ვიცი. აი რაღაც მომისმინე, ყველა მიცის, რომ ფარნავას მეფის სოციალური სტატუსი, როდესაც მას ქუჯიერის თავი დაუდგა გვერდზე, იმ შემთხვევაში, როდესაც ის საჭიროებდა დახმარებას, ქუჯიერის თავზე ძლიერი არ იყო. მაგრამ ქუჯიერის თავი მას რატო დაუდგა გვერდზე, იცი? მას ჰქონდა სახელმწიფოებრივი ჭვრეტა იმისთვის, რომ პრივილეგია უნდა ყოფილიყო ფარნავაზის მხარეს და თვითონ უნდა ყოფილიყო ქეკოშემბრდომი მეფის. და მერე იყო ის, რომ მოგეხსენება შენ, რომ და აღარა იხსენებო და იგი ენა თვინიერ ქართულის. ხო იცი ეს ფრაზა შენ რა? ასე ახლა მე რა უნდა ველაპარაკო ვიღაცა ღვინჯი იმას ღვინჯილიას, რომელიც იძახის, რომ ქართველები ოკუპანტები არიან სამეგრელოსი. რა უნდა ველაპარაკო ვიღაცა ბუკიას, რომელიც ამას უკეთებს დიფუზიას ამ სიმახინჯეს? რა უნდა ველაპარაკო ვიღაცა ედემიზორიას, რომელიც სეპარატიზმის გამართლებულად მოიხსენიებს? რა უნდა ველაპარაკო ჯუმბერიზორიას, რომელიც ქართული ასოებით მეგრულ ციტატებს დგამს, უდგამს ძეგლებს? ესენი არიან საქართველოს მოღალატეები რა, მტრები არიან ესენი. ამიტომ მოდი ამ თემას შევეშვათ. მე მინდა რომ შენ ბოლო სიტყვა თქვა და შემდეგ მე ვიტყვი და დავემშვიდობო. თავიდან ჩვენ ვისაუბრეთ ქვეყანაში დასაქმების პრობლემა, სადაც ქართველებს ანაცვლებენ უცხოელებით და ეს არის მასობრივი. ძირითადად ეს არის საკურიერო სფეროში, მშენებლობაზე და ტაქს კომპანიებში. და მე ვფიქრობ ერთ რაღაცას, რომ ჩვენ რაც არ უნდა გავაკეთოთ, ჩვენ უბრალოდ ვამხილთ ამ ყველაფერს და საზოგადოებას ვაწვდით სწორ და გადამოწმებულ ინფორმაციას, მაგრამ სამ თვეში არის არჩევნები და ჩემი შეხედულებაა ესეთი, მიუხედავად იმისა, რომ მე ოპოზიციაში ბევრი რამ და ბევრი ვინმე არ მომწონს, უალტერნატივოდ მიმაჩნია ის, რომ ოპოზიციიდან ვიღაცას მე ყოველ შემთხვევაში ამოვარჩევ, ოღონდ არა რუსული გავლენის მქონე პარტიას და ასევე არა ქართული ოცნების მიერ შექმნილ იაგო ხვიჩიას და კიდე გახარიას პარტიებს და თუნდაც ჩემთვის მიუღებელ პარტიებს დავუჭერ მხარს და ვისურვებ იმას, რომ კოალიციური მმართველობა იყოს. რაც შეიძლება ძალიან მალე უნდა მოშორდეს ხელისუფლება ამ სათავიდან და შეიქმნას ბუნებრივი გარემო, სადაც ჩემნაირ ადამიანებს, რომლებსაც უნდათ ახალი მოძრაობების, ორგანიზაციების და პარტიების შექმნა, სადაც ინდივიდუალურად ჩვენ განვითარდებით და 5%-იანი ბარიერი არ იქნება შექმნილი და იქნება ჩვეულებრივი ბუნებრივი ბარიერი 1%-იანი, რაზეც სალომე ზურაბიშვილმა ქარტია შექმნა და სხვათა შორის მე ძალიან მომწონს ეს ქარტია, თუმცა სალომე ზურაბიშვილში ცოტა ეჭვმეპარება და ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილის თამაშს არის აყოლილი გაზაფხულზე. თუ კი კოალიციური მთავრობა მოვიდა და შესაბამისად ქართულ ოცნებას არ მიეცა უმრავლესობა ხელისუფლებაში და არ მიეცა საშუალება, რომ დააკომპლექტოს ხელისუფლება, ეს ქარტია გაიმარჯვებს და შესაბამისად დაინიშნება ახალი არჩევნები ახალი სისტემით, სადაც ცესკო არ იქნება ერთპარტიული მართლობითი სისტემა. აი ეს არის ჩემი მოწოდება, ვინც გვიყურებს, მე ვერავის ვერ მოვუწოდებ ხმა ვის მისცენ, მე პასუხისმგებლობას ვერავიზე ვერ ავიღებ, ჩემ თავზე ვარ პასუხისმგებელი და ჩემს ხმაზე. ერთი რაც ვიცი ის არის, რომ ვინც გუკლავს და გვანადგურებს და გვაშინებს წარსულით, იმას არ უნდა ვენდოთ და ის უნდა აუცილებლად გავუშვათ. 16 წლით ოცნების დატოვა ხელისუფლებაში და კიდევ აქვთ გეგმაში, რომ 30 წლამდე თუ რაღაცამდე იყვნენ, არის კატასტროფა. თუ ასე გინდათ, თქვენი ნებაა, თქვენს გაკეთებულ
გადაწყვეტილებაზე პასუხი თქვენ უნდა აქვს და მე ჩემთავზე ვაგე პასუხს. მე ვერ მოგიწოდებ თერაპიას. უბრალოდ იმას გეტყვით, რომ რუსულ ოცნებას მხარი არ დაუჭიროთ. დასასრულს მადლობა ირაკლი შენი პოზიციებისთვის. დასასრულს მე ვიტყოდი ამას, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს ქესი, მინდა იცოდეთ. კი, კი. ქართულ ოცნებას არ აქვს არწმუნოება, ქართულ ოცნებას არ აქვს ღირსება. და ქართულ ოცნებას არ აქვს პროექტორი. ცნობისთვის რა, ისინი ბოლომდე არც პრორუსები არ არიან რა. ეს არის ბიძინა ლანდიად ქცეული ქვეყანა, რომელსაც თავზე აზის ჯაკომონი, ეგეთი მართველი, როგორც ჯანიროდარისა ჯელსომინო ცრუტა ქვეყანაში და ესეც სახელმწიფოში უხდება საზოგადოებას არსებობა. არჩევნებს რაც შეეხება, მე როგორც ერთი მოქალაქე, რომელსაც ოფიციალურად მაქვს ხმის მიცემის უფლება, ამ ხმის მიცემის უფლებით ვერ ვისარგებლებ, ვინაიდან ვარ პოლიტიკური დევნილი, ამიტომ ქართულ ოცნებას მოუწოდებ და ნაციონალურ მოძრაობას დაახვიონ ის საარჩევნო ბიულეტენი გაჭრა შუაში და ერთი ნაწილი ერთმა შეითხარო სტრაქში და მეორე ნაწილი მეორემ შეითხარო სტრაქში. ამ შემთხვევაში ვიქნები მე ბედნიერი. მე მაინც ვთვლი, რომ საქართველოში აუცილებლად ხალხის არჩევანი უნდა მოხდეს სოციალური რევოლუციის ფონზე და როდესაც ეს მოხდება, ჩემ თავს აუცილებლად შევხედავ ამ პროცესებში და მე ვიქნები ჩემი ერის გვერდზე. დანარჩენი არის მხოლოდ და მხოლოდ კეთილი განცდები, რომ არჩევნებით საქართველოში რამე მოგვარდება. მე რა თქმა უნდა მომხრე ვიქნები ამ ყველაფრის, მაგრამ დღევანდელი გეოპოლიტიკური სტაგნაციების ხელში შიშობ, რომ ქართველი ერი არ აღმოჩნდეს დიდ სიცრუეში, საკენეს ეს ნაწილები ჩვენ კოლაბორანტები ერთმანეთისკენ მიგვაქანებენ. მადლობთ თქვენ დღევანდელი თანდასწრებისთვის, ყურებისთვის, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, გამოიწეროთ ეს კვერდი, შემოგვიერთეთ, ჩვენ ხშირად ვიქნებით თქვენთან კონტაქტზე და განვიხილავთ ამა თუ იმ პოლიტიკურ მოვლენებს, ვიღაცას ეს ესია მოვლენა, თუ ვიღაცას ეს არესია მოვლენა. მადლობთ ყურადღებისთვის. აი ერთი სვავს კითხავს, რომ ვის ფიქრობთო, ვის უნდა მივცეთო ხმაო და მე ვერავის ვერ მოუწოდებ, კაცო. მე რო გითხრა ვიღაცა, რომ ის შემოხაზამეთ კი, რო ვერ გაამართლოს, მე უნდა მოხვიდე და მე მითხრა, რომ რატო მირჩიე, შენს გამო მივეცი ხმა და თანამონაწილე გამხადე იმ უსამართლობისა და დანაშაულებებისა, რაც ხდება და მე ვიცი, ისა მეც არ ვიცი ჯერ ხმა ვის უნდა მივცე, მაგრამ ის კარგად ვიცი, რომ მოცნებას არ მივცემ. და აუცილებლად მივალ არჩევნებზე და აუცილებლად დავუჭერ ოპოზიციას, რომელიღაცას მხარ. შეიძლება საუბედუროთ ისე იყოს, რომ ჩემთვის მიუღებელ კატეგორიულად მიუღებელსაც კი დაუჭირო მხარი. შემო მეგობრო, რომ არჩევანი ყოველთვის არსებობს, ან გააკეთე ისე, როგორც ირაკლი ფიქრობს, ან და მიყევი ჩემ გზას. ასე ორ ნაწილად მოახდინე ბიულეტენის გაყოფა და ერთი თხარე ნაციონალურ მოძრაობას პროქტოლოგიურ ორგანოში და მეორე თხარე ქართულ ოცნებას. შენი და ჩემი ხმით არასოდეს არ გადაწყვეტილა ამ ქვეყანაში არაფერი და არც გადაწყდება, სანამდე საზოგადოება ხმას არ ამოიღებს. მე და ირაკლის გვაქვს განსხვავებული აზრები ბევრ რაღაცებთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენ ერთმანეთში მშვიდ საუბარს ვახდენთ. აი ზუსტად მე ესმინდა საქართველოში იყოს განსხვავებული აზროვნების ადამიანებმა მოახდინონ დიალოგი ერთმანეთში. თუ დიალოგი შედგება, ეს ნიშნავს, რომ იქნება პოლიტიკური კულტურა და იქნება კონსენსუსი. თუ ესეთი სიტუაცია არ იქნება, იქნება ზიზღი, იქნება პოლიტიზირება, იქნება დაპირისპირება და ჩვენ წავალთ ყველა ანარქიისკენ. ამიტომ ამაზე საუბარი ეხლა მე ირაკლი ძალიან შორს წამიყვანს. ჩვენ ჩვენი ბლოგებით ვცდილობთ, რომ საზოგადოების ცნობიერება გავამაღლოთ. მივცეთ მას სწორი შეხედულება და ვექტორი. ამიტომ დანარჩენს აირჩევს საზოგადოება. ჩვენ არავის პირად არჩევანში არ ვერევით, როგორც ირაკლი თქვა რა. კარგი, ჩემო მეგობრებო, დაგემშვიდობებით, გიზურებთ წარმატებებს და კარგად ყოფნას. პატივისცემით საფრანგეთიდან დავით ნემსაძე. კარგად, დაგემშვიდობებით. გეთკრული საქართველოსაც.